სალამ მშვიდობის, ამშაბათს პარაშატ შმინი ჩვენ ვიწყებთ უკვე ღმერთის წყალობით პირქეი აბოთს, როგორც არის ტრადიციულად მიღებული, ფერექე ვყვებით ყოველ შაბათს, ყოველ შაბათ დღეს. ჩვენი მინაგით ჩვენ ჯამაათებში მინხის წინეთ იციან ჯდომა ჯამაათმა, ფერექ კითხულობენ, ამაზე კადიშ ამბობენ მოკადიშეები და მერე კი რაბი დივრე თორას ატარებს პერეკზე, თითო პერეკზე ყოველ შაბათს დარაშოს და აპირუშებს. ჩვენ ახლა გავაპირუშებთ პირკე აბოთის პირველ ფერეკ და ასე მივყვებით შაბუყოთამდე ბეზრატ ჰაშემ რასაც შევძლებთ 6 ფერეკი არის, რასაც შეგვაძლებინებს გამჩენი, მაინც კარგი არის. მე არ მაქვს იმედი რომ მთლიანად მოვასწოროთ, იმიტომ დაულეველი ზღვა არის პირკე აბოთი მხოლოდ. მივმჯელოთ და ვნახოთ რაც შეგვეძლება მევედოთ ყველაფერს ცოტა-ცოტათი. ქოლ ისრაელი შთაიმ ხელეკ ლაღოლამ აბა, ყოველსა ისრაელსა აქვთ მათ წილი თანა ყოლამ აბასა, როგორც რომ ნაბძანებიც არის, წრავს ეშაღია წინასწარმეტყველი და ერი შენის ყველანი ისინი ჭიშმარიტები, თანა მუდმივად დაიმკვიდრებენ ქვეყანასა. შემოუთვალა გამჩემა ისრაელს, თქვენ ახართ ნერგი დარგული ჩემი, ნაქნარი ხელების ჩემისა, თანა დასამშვენი ერებლათ. მოშემ მიიღო თორა იმის სინაისაგან და ჩაბარა იგი თორა იეუშუასა გადასცა და იეუშუაღმა წვერთეთრებსა და წვერთეთრებმა წინასწარმეტყველებსა და წინასწარმეტყველებმა ჩაბარენ ის თანა ან შექნეს დაგედოლასა და ისინი ან შექნეს დაგედოლა გვასწავლიდნენ სამსა საუბრებსა და ინგრეთ ამბობდნენ იყავით დაცდილები სამართალში და წამოაყენეთ თალმიდები მრავლები, მოწაფეები მრავლები და გაუკეთეთ ღობე თანა თორასა. თვითონ ფერეკი, პირკე აბოთი იწყება მოშე კიბელ თორა მისინაითი. ეს არის მიშნა. მხოლოდ რაბებმა რომლებმაც რომ დაგვიწესენ ფერეკის მოყოლა წაკითხვა ამ ზაფხულის დღეებში, იმათმა დაგვიწესენ კანონად რომ ყველა ფერეკის წინეთ ჩვენ ვყვებით მიშნას, რომელიც არის მოწყვეტილი მასახეთ სანედრინიდან აღებული ეს მონაკვეთი, სადაც რომ წერია ქოლ ისრაელ ეშ ლაემ ხელეკ ლეყოლამ აბა. და ეს მიშნა უნდა მოიყოლოს ყველა ფერეკის დასაწყისში. და დამთავრებაზე როცა ვასრულებთ ყველა ფერეკებს, ჩვენ ვამბობთ რიბი ხანანია ბენ ყაკაშია ომერ, რაცა კადოშ ბარუხუ ლეზაქოთეთ ისრაელ. აქედან არის დაწესებული ყველა კადიშზე, სადაც რომ ყალ ისრაელის კადიშია სათქმელი. მიშნის სწავლა არის ზოარის თუ გემრის, რაც რომ არის დიბრე თორასთან დაკავშირებით და არა წმინდა ნაწერებთან დაკავშირებით. მაგრამ რაბების დაწერილებზე ვლაპარაკობ, ზე პირადი თორას რო უძახით, თორა შემეყალპე, ამ ყველაფერთან დაკავშირებით მოდის კადიში ყალ ისრაელ ვეყალ რაბანან. მაგრამ როცა ჩვენ ვყვებით თორის სიტყვებს, ეს არის თორა, ან ნებინი, ან ქეთუბინი, რომელსაც უწოდებთ ამას ყველაფერს წმინდა ნაწერებს, 24 სეფერი, რომელიც რომ შექმნის მთლიანად ბიბლიას, მთელ თანახს, ამათ სწავლაზე კი ჩვენ ვამბობთ კადიშ ყალ ისრაელ, თეილიმის ჩათვლითაც, თეილიმიც ქეთუბიმში არის წმინდა ნაწერებში. მაშინ კადიშ იეშალამა, კადიშ ყალ ისრაელ ვამბობთ როცა ვყვებით მიშნა, თალმუდი, გემარა, ზოარი, ასეთები. კადიშ იეშალამა, რომელიც არის სხვანაირი კადიში წმინდა ნაწერებზე მოდის. ეს დაწესება არის, რადგანაც რომ ამბობენ გადმოცემა არის ქართველ დიდი რაბების ლიტერატურებში. ეს მაქვს მოსმენილი ბავშვობაში პაპადან, ეს მაქვს მოსმენილი შემდეგში ხახამ რეფელიდან, მაქვს მოსმენილი აქ ხახამ არონ აჯიაშვილიდან. ესე იგი, მომყავს სპეციალურად რამოდენი რაბები, რომლებიც ამბობდნენ. და ბრუნდებოდნენ ამ დარაშზე, რადგანაც რომ ეს იყო გავრცელებული დარაში საქართველოს ჯამაათში, ყველამ იცოდა. რატო ვამთავრებთ და ჩვენ ვასრულებთ ყველა დიდ თორას? მარტო იმ სიტყვებით რიბი ხანალია ბელყა გაშიათი, რადგანაც რომ რიბი ხანალია ბელყა გაშია შვილები არ ყავდა და მაგ გადაცვალების წინეთ ლოცვილობდა ტიროდა გამჩენის წინაშე. მეო მივდივარ ამ ქვეყნიდან უშვილოდ, მე ვინ მახსენებს, მე ვის ხსენებაში ვიქნები? ეუბნება გამჩენი, ეცხადება, შვილო, შენ დილბრე თორა გაქ დაწერილი, შენ დილბრე თორას მოყვებიან წაიკითხამენ, შენი სახელი ხსენებაში იქნება. ამბობს რიბი ხანანია ბენ ყაკაშია, მე მარტო ერთი მაქვს ნათქვამი, რომელიც რომ მას ეხეთ მაქოთის ბოლოში არის მიშნა, რიბი ხანანია ბენ ყაკაშია ომერ, რაც აკადოშ ბარუხუ ლეზაქოთეთ ისრაელ. ვინ სწავლობს მას ეხეთ მაქოთს? რომელი, სად, რამდენ ადგილზე სწავლობენ? სად მიაგნებენ ჩემ სიტყვებს, რომ ჩემმა ბაგებმა ტუჩებმა საფლავში ალაპარაკდეს? ხსენება მექნეს იმ ქვეყნად, ცხონება იმ ადგილზე. მოახსენა გამჩენმა, შვილო, დავაწესებ, ყველა კადიშის თქმის წინეთ შენი მიშნით დაამთავრებენ. იტყვიან ჯერ რიბი ხანანია ბენ ყაკაშიას და მერე იტყვიან კადიშ და შენი ხსენება მარადიული მუდმივი იქნება. არც ერთ რაბის არ ღირსებია თანას, რაც რიბი ხანანია ბენ ყაკაშიას ეღირსა. ყოველთვის ამ სიტყვებით ვამთავრებთ დილბრე თორას, კადიშ ვამბობთ რიბი ხანანია ბენ ყაკაშიას სიტყვების დასასრულით. მაგრამ რატომ არის რომ ჩვენ ვხსნით ამ დილბრე თორას ფერეკს ამ სიტყვებით ქოლ ისრაელ ეშ ლაემ ხელეკ ლეღოლამ აბა? ესეც ცოტათი ოდნათი გასაგებიც არის. თუ ჩვენ ყველას იმედს ვაძლევთ და ვამბობთ და ვაცხადებთ, ყველა ისრაელს წილი აქვს ყოლამ აბას. შეშინდები, წილი გაქვს ყოლამ აბას. კარგი იქნებ ბოროტი, გამჩენებს სახერობი თუ არა, შენ აღამ შაბათს დაიდებ თეფილინს, ჭამ ფესახში მაცას თუ გაიალებ ხამეც, მაინც გექნება წილი. აბა ვიღაც შეასრულებს თორას? რატო ვხსნით ამ სიტყვებით? ლამა, სად არის აქ? კაცი ბანკში რეკავ. ზოგჯერ გაინტერესებს, პლიუსში ვარ თუ მინუსში? თუ შენ ბანკერმა გითხრა ყოველთვის უშეშინდებით, კარგად გაქვს საქმე, ყოჩაღად ხარ. შენ უკვე აღარ იმსჯელებ, რომ შეამცო შენი მინუსი. რა არის ეს გახსნა ყველას დაიმედება ქოლ ისრაელ ეშ ლაემ ხელეკ. მაგრამ ახლა არ მინდა არ გამამივიდეს იმათ, მაგრამ სიმართლეს ვამბობ, ნაწერებში მაქვს ქვეყანა ამაზე დაწერილი ქვეყანა, იმიტომ ყველა დილბრე თორას ამ ფერეკების დილბრე თორებში წლების განმავლობაში ეს 35 36 წელიწადი არის, ჩვენ ვდარაშობთ და ყოველთვის სხვადასხვა პიროში მაქვს ახსნა რატომ და რატომ იწყება ამ სიტყვებით ეს ფერეკი. მე ახლა მოკლედ, რასაც შევძლებთ, ერთ ვიტყვი მარტო პატარად და გავაგრძელებთ. ქოლ ისრაელ ეშ ლაემ ხელეკ ლეღოლამ აბა. ქოლ ისრაელ, როცა სულ ყველანი გაერთიანებულები ვართ, სადაც რომ არის აჰდუთი ერთობა, სიყვარულობა, იცოდეთ რომ გექნებათ წილი ყოლამ აბას. გაერთიანებაშია ძალა. შეიძლება ერთი ჩაიჭრას, მაგრამ მრევლი თუ უმრავლესი გამჩენის გზაზეა, მაინც როცა სამართლდებიან საერთო ზოგადად სამართალში, შეიძლება მაინც გავიყვანოთ იერთი ბრალდებულიც, იერთი ცოდილიანიც. შეიძლება რაღაცნაირად ისიც შევიდეს სიაში. ქოლ ისრაელ, თუ ხართ გაერთიანებულები, თქვენ ხართ ჭურჭელი, რომელიც რომ კურთხებას იჭირავთ, იცოდეთ. გამარჯვებულები იქნებით. რაფერ არის გემარაში დაწერილი? ასეთ სანედრინში არის. რატო არისო, რატო იყო ესეო? იყო პერიოდები ისრაელის მეფების დროს. ძალიან ცოდილიანები იყვნენ, მაგრამ საომრად რო გადიოდნენ, ყოველთვის გამარჯვებულები იყვნენო. და იყო პერიოდი, ხალხი იყო ცადიკი, ჭიშმარიტი, საომრად რო გადიოდნენ, მარცხდებოდნენ. დაადგინა გემარამ. ახაბის დროს სულ გამარჯვება იყო. რატომ? ჰავორ ეფრაიმ აცაბინ ანახლო. თუ ისრაელი გაერთიანებული არის სიმშვიდე, არის ერთობა, რაც არ უნდა ყაცაბების მოსამსახურეც იყოთ, ყაბოდას რასაც რო ემსახუროთ, ერთობაში ძალა მაინც ჯამაც გამჩენი იფარავს. მაგრამ თუ არ არის ერთობა, ლაშონარაყია, სინათხინამია, სიმძულვარეა და ერთმანეთის ზდევა, იქ არ არის იცოდეთ მშვიდობა. დღეს ეხლა, მოდი დღევანდელი მაგალითი აიღეთ, ცოცხალი მაგალითი. მსოფლიო იწვის. რა მაქვს, კორონას პერიოდში ვართ, ხო? ისრაელმა ჩაიარა კორონა. ოსლე კორონა იტყვიან. ჩვენ უკვე ამის უკან ვართ და დავამთავრეთ, ეს ჩავიარეთ. იტალიაში გამოცხადდა არეულობა ძალიან დიდი, ბევრი 300-400 წელია დღიურად იხოცება ხალხი. ბრაზილია გუშინ გავიგე, გუშინ მოვისმენე წუხელი, 1240 კაცი დაღუპა გუშინ. 30000, ესე იგი ავადმყოფი ახალი ყოველ დღე. მსოფლიო იწვის, მსოფლიოში მოდებულია. გერმანია, ინგლისი, ხედავ ყველგან მესმის ამერიკა, ლოალეხევ კატასტროფა. ერთი კუნძული მშვიდობის, დამშვიდებული, სადაც რომ მართლა უკვე შეიძლება ითქვას, რომ ეს ავადმყოფობა გამცემა მოგვაშორა, სად არის ისრაელში? ვაფშე გაქრა. აღარ არის. აქ ჩვენთან ბარუხ ჰაშემ რაც ეს ვაქცინები შემოვიდა, ბარუხ ჰაშემ გაუმარჯოს გამჩემა, ვინც შემოიტანა პრემიერ ნეთანიაჰუს, მაგრამ ბოლო-ბოლოს სიმართლე მონდა ითქვას. მაგრამ დავუკვირდით სამწუხაროდ, როცა დამწყნარებული ვართ რამე ცოდობრალიდან გარედან, ყოველთვის შიგნით არის მაინც არეულობა. შიგნით ვარ დამწყნარებულები, ქნას გამჩენმა დამწყნარება. როცა ჩვენ მტერი არ გვაწუხებს გარედან, შიგნით ხდება ლოალეხე მტერი. შიგნიდან ვართ არეულები ყოველთვის. გარედან მტერი რო გვადგება, სულ ძლიერები გაერთიანება მაშინ მოდის. რატო? ვერ გავიგეთ, ნიუჟელი ვერ ვსწავლობთ, რომ უნდა იყოს ერთობა? ლო מצא הקדוש ברוך הוא כלי מחזיק ברכה אלא השלום. כל ישראל ראשי תיבות כלי. כל ישראל כלי, ჭურჭელი. თუ იქნები ჭურჭელი მშვიდობის, გამჩენი თქვენთან არის. ქლი, ქოენ, ლევი, ისრაელ. სამივე ყველანაირი შიგნით, ყველა ერთად ვართ. ეს რა იაკობ დავარაშვილიდან აქვს მოსმენილი. ცხონებულიდან, ხამი იაკობიდან, ეს სიტყვები. ქელი, ქოლ, მასზე, ქოლ ישראל, რაშე თებოთ ქელი, ქოენ, ლევი, ისრაელ. יש להם חלק לעולם הבא. შვილებო გამჩენი ბრძანებს. ყველასთვის მაქვს დაწერილი, რომ მოხვედით ამ ყოლმად. თქვენი წილი, თქვენი მონაკვეთი იმ ყოლამს განყედენში გამზადებული მაქვს. მაგრამ ერთი პირობით, ვეყა მეხოლავ ცადიკიმ, იყავით ჭეშმარიტები, იყავით გამჩენი შვილები, ემსახურეთ თორას, დაიმკვიდრეთ ამ ქვეყანას, დაიმკვიდრეთ იმ ქვეყანას, ამ სამყაროს სამოთხესაც. ეს ქვეყანაც და ყოლამაბაც, ყველაფერი თქვენთვის იქნება ლეყოლამ, მუდმივად, მარადიულად, შეუწყვეტლად, ირშუარეც დაიმკვიდრეთ ქვეყანას, რადგანაც რომ თქვენ ახართ ნერგი დარგული ჩემი, მე მოგიყვანეთ ამ ქვეყნად ისრაელი, დარგით ამ ქვეყნად, იმისათვის რომ თქვენით დამშვენდეს მელეხ მალხე ამელახიმ აკადოშ ბარუხ ჰუ. მოშე მიიღო თორა იმის სინაისაგან. მოშე რაბენუს როცა უშვებს აკადოშ ბარუხუ მაყulis ხეზე როცა გემეცხადა მას ეუნება მოშე მიმეგზანე ჩემ შვილებთან, ჩადი ეგვიპტეში, გამოიყვანე ჩემი შვილები მიცრაიმისაგან. მოშე გამჩენს ეკამათება 7 დღე, მოშეს არ უნდა წასვლა. ვინა ვარ მე? ჩემზე უკეთესები არიან, აი ჩემი ძმა არონი, აი ფინხასი, როგორც წერს იონათან მიყუზიელი, რა არ მოიგონა მოშემ, თავიდან ეცილებინა ეს ამბავი შლიხუთი. გამჩენი ეუბნება არა, შენ გადაგიწყვიტე ეს, შენ უნდა გამოიყვანა ისრაელი ეგვიპტისაგან. გამჩენი რო ეცხადება მოშეს, შვილო, თორა უნდა ჩაგაბარო, ამოდი ჩემთან, ჩაიბარე თორა ისრაელისთვის. იქ მოშე ითნაგდუ და აცხადებს. მაევდე, რა არის განსხვავება? ეგვიპტეში ლიდერად გნიშნავს გამჩენი, მიდი ფარყოსთან გამოიყვანე ისრაელი. ლო მიანი მანი. ბოთი კაბელეტა თორა? კი, ადის მოშე, ერთი არ უთქვი არაფერი. რო ის უნდა ვარ, მაგარა, რა განსხვავება არის? იმიტომ რომ მოშე კიბელ თორა მისინაი. მოშე რო დაინახა რატო ამოირჩია გამჩენმა სინაი? რატომ არ ამოირჩია კადოშ ბარუხუმ, დიდი მებერთელა მთები მსოფლიოში? ხო არის ევერესტი. შედალოცვილო, იგანე მეგერჩია, იგანე მეგეცა ისრაელის თორა. მაინც ამ დაბალ ადგილზე, სინაიზე, უდაბნოში, დაკარგულში, ლამა არა ჰიკატან, ყველაზე თავდაბალი. როცა გამოცხადა თორას ღებულობს ისრაელის შვილიო და მთაზე უნდა მიიღონო, ლამა თერა ცედუნ არი განუნინ, თემა დაიწყო ხტუნაობა, თავორმა ქარმელიდან მე ვიქნები, მე ვშვენდის. გამჩენი ეონება ყველას. შელო თერა ცედუნ ეშლახიმ გიბენეთ, თქვენ კუზიანები ხართ ყველაო. არიმ გაბნუნინ. მე არ მინდა კუზიან დიდგულები არ მიყვარსო. მე ვაძლევ თორას იმ დაბალს, იმ ყველაზე არაგამოჩენილს, ყველაზე წამხტარს, ყველაზე არალამაზ, ყველაზე პატარას, ყველაზე აგდებულ. ეს რო დაინახა მოშემ, ალბათაო მეც ასეთი ვარო. თავდაბალი ბრძანდებოდა მოშე. ამიტომაო, ამირჩია გამჩენმა, იმიტომ რომ კაცობრიობაში რჩეული ვარო. როგორც მთა ირჩია გამჩენმა ყველაზე პატარა მახინჯი დაბალი, უშნო, ულაზათო, ჩემნაირი კაციც მე ამირჩია გამჩენმა, მე ვარ ულაზათო, უმშნო, პატარა ვარ, ვინა ვარ, მიანი, აგერ ეგვიპტეში, ფარყოსაში გაზრდილი, რა იცი რა მაჭამენ, რა მასვენ. შეიძლება გამჩენმა, ამიტომ ამირჩია. დამკვირდი? თავდაბლობით, მოდის მოშე. შეურაჰა, რო დაინახა მოშემ სინაის მთის ღირსება. აქედან მოდის მოშე კიბელ თორა მისინაი. მიიღო თორა მოშე რაბენუ. უარი არ უთქვია მოშეს. მოშე რაბენუმ ჩაიბარა თორა. თორა არის დაწერილი თორა, არის ზეპირადი თორა. ეს რომ მინდა რომ საერთოდ ასკალისთვის, ცოდნისთვის რო იცოდეს ყველამ მიშნა არის განაწილებული ექვსზე. თორა ხუთზე. ხამიშა ხუშე თორა. ბერეშით, შემოთ, ვაიკრა, ბამიდბარ, დებარიმ. იადუაღია. მიშნა არის შიშა სედარიმ, ექვსი სედერი, მოყედი ზერაღიმი ხვაზია და ვეხე ვეხულე ვეხულე. შიშა სედარიმ შედგება მიშნა მთლიანად რო იცოდეთ. 524 ფერეკით. ქოლა მიშნაიოთ. ქოლ מה שיש בכל התלמוד 524 פרקים მეტი არ არის. გემატრია ბიდიუკ, ზუსტი გემატრია თალმუდ ბავლი. გააკეთე ანგარიში 524. ყველას არ დაარქვეს თალმუდ ბავლის, თალმუდ ბავლი. ესე იგი, კომენტარია გემარა დაწერილი მიშნის კომენტარად და მიშნაში არის 524 პერეკი, თალმუდ ბავლი გემატრია 524. ზუსტად რამდენი მიშნა არის? რო დაითვალოთ. ესაც გინდა იანგარიშეთ მერე. 4073. 4073 משניות. בדיוק. אין יותר. לא יותר, לא פחות. ზუსტი არის. რამდენი ფურცელია გემარა? თალმუდი. მთლიანად მთელი თალმუდი. რო აიღო ქოლ ამას ეხტოთ, აქ ჯერ გემარა, რამდენია გემარა რო იცოდეთ, გემარა. ლო არ ქოლ მიშნაიოთ ეშ გემარა. ყველა მიშნაზე არ არის გემრები. ესე ბევრმა არ იცის. არის მიშნაიოთები, რომელზეც გემარა ვაფშე არ არსებობს. ელო ბიხლალ. 37 მასეხტოთ. 37 მასეხეთზე არის დაწერილი გემარა. დანარჩენზე არ არის გემარა. და გემარა თალმუდი בסך הכל 2683 დაფი. შედგება მთლიანად მთელი თალმუდი გემარა. აი,. ჩამოვაყალიბეთ. თორა მივიღეთ მოშედან, რომელიც არის ხამიშახუშე თორა, არ გეგონოს ვინმეს, რომ მოშე რაბენუ მარტო 10 ცნება მიიღო. და შენ არ ბერაში, ბევრი ცნება მაგაში. მთელი თორა, მთელი ბუკვები სიტყვა სიტყვით, აქოლ, მაქოლ, მიქოლ. ყველაფერი მიღებული გვაქვს ჩვენ პირდაპირ მოშედან. აქოლ, მაქოლ, მიქოლ. კი ბალნუ შიშა სიდრე მიშნა დაწერა რაბენუ აკადოშმა, რაბი იჰუდა ანასი. დაიწერა თანაიმების დროს. გემარა დაწერა რავინა ვრავაში. ახარე ხატიმათა თალმუდ გემარაზე არაფერი არ ემატება. შეთიდუ აროშ ქუთევ ასე ბეხოროთ პერე ქეთ ალახა ხეთ შაო ქუთევეძე. ენ გოზრიმ გზეროთ ახარ ხატიმათა თალმუდ. რაბენუ აშერ პაპირუ შელა ნაზღე ბეხოროთ უკოტევეძე. ენ გოზრიმ გზეროთ ახარ ხატიმათა თალმუდ. თალმუდმა რაც გადაწყვიტა, ამითი დაიხურა ყველა გადაწყვეტილებები, არ არსებობს რომ ვინმემ რამე დაუმატოს კიდევ. კი არსებობს რომ რაბებმა ყოველ თაობაში ყველა კუთხეში რომ შეინახოს ჯამაათმა თორა, ცოტა ზღუდე გაუკეთონ თორას, შემოინახონ თორა, ეს კი. ახლა მოდის პერეკი. მოშე მიიღო თორა იმის სინაისაგან და ჩააბარა იგი თორა იოშუა ბინ ნუნსა. იოშუა ბინ ნუნი ბრძანდებოდა მოშეს თალმინდი, იგივე მოშე რაბენუ შვილივით ითვლებოდა. ეუნებიან იოშუა შვილო, რაც არ უნდა თორა იცოდე, ნუ ადით გულდები, ყველაფერი მოდის შენ რაბიდან მოშედანაო. ყველაფერია მოშეს ძალა. იოშუა ბგემატრია ბიდიუკ ბენ მოშე. ბიდიუკ. ესე იგი, ითვლება თუ გინდა მოშეს შვილი, ასე, მე არ წერა ამას. გაონ მიდრაშ თალფიოთ. აქ მაქვს ნახული მაგ, ბავშვობაში მაქვს ნახული მაგე. חשבון שלו יהושע בדיוק יוצא חשבון של בן משה. სახელშია უკვე ჩასმული, რომ შენ აღარ დაბეჭდილი მოშეს შვილი. მოშე რაბენუ ახლა არ მინდა ერთი დიდი ვერატორები პირკა ზარაში ჩაწერილი გვაქვს ერთ დროს ჩვენ ჯამაათში. და იქნაც კაი პირუშ შეიძლება რაღაცა უკვე ვთქვი რაღაცა, არ მინდა რომ დაბრუნდე. მსჯელობ რომ არ მიყვარს დაბრუნება διვრეთორებზე. ვისაც გინდათ იქნაც ივრითულად არის, ის ივრითულად არის გადაცემაში და შეგიძლიათ ნახოთ ბედნიერად კაი მშვენიერი ფირუშებია მასხე თემურა მეტართე ცაინ დიდი რაღაცეები, საინტერესო რაღაცეებია იქნა გემარაში. იოშუაყმა გადაცა წვერთეთრებს. ვინ არის წვერთეთრები? ვინ იყვნენ? ოთნიელ ბენ კენაზ. ხელა კაცი იყო. გემარამ დაადგინა მოშე რაბენუს გადაცვალებაზე რომ 300 ალახოტები დავიწყდაო. ის რომ შლოშ ტალაფი მალახოთ, არიან ამბობენ 3000, არიან 300. ნუ მივიღოთ 300, მიღებულია ყველა უციერეს 300, ხო? არ არის საკმარი 300 ალახოტი დავიწყდა. იოშუა ეკითხებიან ალახოტები დინებ, რაბი როგორ რაფერ? ლო იოდეახ, ლო იოდეახ, 1 2 3 5, იტყვის ჯამაათი ამბობენ უკვე ლაპარაკობდნენ, ვინ დავკარგე და ვინ მოვიდაო. ვაი ჩვენი ბრალიო. ფენე მოშე ქიბნე ხამა, ფენე იოშუა ქიბნე ლებანა, ოი რა ლეოთა ბუშა. არი გემარას ხეთ ემურაში. ვინ დააბრუნა ეს მთელი ალახოთები დავიწყებულები? ოთნიელ ბენ კენაზმა. ვინ იყო ოთნიელ ბენ კენაზი? ეს ეს. წერია ოთნიელ ბენ კენაზი, ვიზია ოთნიელ ბენ კენაზი? יש אומרים שזה נחשון בן עמינדב. שתדעו. ესე მაქვს ნახული? არის დაწერებში რამოდენიმე ადგილებზე, ორ-სამ ადგილზე მაქვს ნახული. უკოტებ ნახშონ ზე ოთიოთ ხანანო შინ. ზე გამჩენ მაჩუქაო სამასიო. ზე ნახშონ ბენ ამინადაბ ზე ოთნიელ ბენ კენაზ. ზე რაბენუ არი აკადოშ მარხუ ბეშემ რაბენუ არი აკადოშ ზახული მიფორაშ შეგოდერც. და ეს წვერთედრები იოშუამ გადაცა წვერთ ოთნიელ ბენ კენაზი იყო. ოთნიელ ბენ კენაზმა მერე გადააბარა შემდეგ თაობას. ვინ იყო შემდეგი? ფინხას ბენ ელყაზარი. ფინხას ბენ ელყაზარმა ჩააბარა ელია ქოენ. ელია ქოენმა ჩააბარა შემუელ. შემუელმა დავით, დავითმა ახია აშილონის. ახია აშილონი შემდეგი და მოდის თორა, ასე გრძელდება და გრძელდება. ჩიქიბრუეძე, ახარეზე, ქოლარები, უშია ბენ ბეჰერი, მერე გადაცა უშიაყმა გადაცა იეშაყიაუს, იეშაყიაუ მიიღო, მოდის ყამოსმა იშაყიაუს და ასე შემდეგი. მოდის თერის სედერი, ჩამოწერილია, ჩამოთვლილი, ვინ ვის გადაცა ჩააბარა თორა. მოშემ გამჩენიდან, იეუშუაყმა მოშედან, წვერთეთრემა იეუშუაყიდან, მერე წინასწარმეტყველებმა ჩაიბარა წვერთეთრებიდან. რამდენი იყვნენ შოფტიმები წვერთეთრებ რო უცახი ჩვენე? არის ამაში გაუგებრობა. უმრავლესი აზრით არის მიღებული 12 იყვნენ, ხოლო არის ჩანს რომ იყვნენ 15, იმიტომ აქ წლოვანობაზეა რაღაცებზე აქ ლაპარაკი, ვინ იყო რომელ წლებში და ამაზე არის აქ ცოტა კამათი, ხოლო მიღებული არის მინიმუმ 12 იყვნენ. ამაშიც არ შევდივარ ეხლა, შორს წამიყვანს ძალიან. წინასწარმეტყველები, რომლებიც იყვნენ 48 წინასწარმეტყველი, რომელაც იწინასწარმეტყვლა. ვინც რო ღებულობდა ნებუას გამჩენიდან ბრძანდებოდნენ რაოდენობით მეტი მიცრაიმიდან, ეგვიპტედან გამოსულ ჯამაათზე. ესე იგი, წინასწარმეტყველობის ძალა არ გულისხმობს მარტო ვინც რო წინასწარმეტყველობს, გამოდის, ქადაგებს ხალხში, გამჩენის სიტყვები ხალხთან მოაქვს. წინასწარმეტყველობა შეიძლებოდეს ცოდნა, ცოდნით ბევრი იყვნენ. მაგრამ ქადაგით, გამოთქმით და გამჩენის სიტყვების ხალხთან მოტანით იყვნენ 48, მეტი არა. როგორც დადგინა გემარა. მაგრამ ეს ხე მეგილაში პირდაპირ თალმუდში მოყვანილი. წინასწარმეტყველებმა ჩააბარენ იგი თორა, ან შექენ ესე და გედოლასა. ვინ იყვნენ ესენი? ხაგაი, ზეხარია, მალახი და მათი ხაბურა, ხანანია, მიშაელი და ყაზარია, ზერუბაბელი. ეს დიდი ხალხი იყვნენ ცო ყველანი. სარია, სახელები ჩამოწერილია, დიდ სახელებია ჩამოწერილი. და ისინი ამბობდნენ სამსა საუბრებსა. ამას ამბობდნენ, ყოველთვე ბრუნდებოდნენ, თალმიდებს ასწავლიდნენ, ჯამაათს არიგებდნენ. ევუ მეთუნი ბადინ იყავით დაცდილები სამართალში და თუ გამჩენი მოდის სამართლით, თუ გამჩენი საისრაელოს გიმძიმებთ და განუჩი მყოფები ჩვილებო. იცოდნენ იმათმა. გაგრძელდებოდა გალუთი 2000 წლიანი, ევუ მეთუნი დაცდილები იყავით ჩვილებო. წიხლი არ კრათ გამჩენზეო. დაიცადეთო. ევუ მეთუნი ბადინ. და ამ გალუთში რა უნდა გააკეთოთო იმისათვის თორა გაძლიერდესო და ვიაყამიდუ თალმიდი მარბე, წამოაყენე თალმიდები მრავლები და გაუკეტეთ ღობე თორასა. ევუ მეთუნი ბადინ. რა, გამაპირუშ ცოტას. იყავი დაცდილები სამართალში და ცხონებული რაბი ხახამო შეაკატანი. კაცი რომ მოვიდოდა რაბის შეკითხვას აძლევდა ალახაში. და ვხედავ თორაში, ნახავ, გეტყვი პასუხ დილას. ჩქარაგი არის ისე დაპასუხებ. ასე ბრძანდებოდა რაბი იცხაკ ელხანან სპექტორი. ასე იყო ხაფეც ხაიმიც. გეონე ყოლამები. ვინ არიან ჩქარა რო იციან მთელი თორა ზეპირად და ჩქარა რო გიპასუხებენ ყველაფერზე. გადახედილია აქ არა გადახედილი გამჩემა იცის. მიშკერე პოსკიმი პისკე აროშ. ბლი სფარიმ ბლი ქლუმ ამცაოთ ხიდუშიმ. ბეხოლ დორი ეშეზე ბარუხ ჰაშემ როხასერი მიქაელე. ეგ ასეთ იყავ. ზე შელო ლამდუ ნასწავლმა ხალხმა მეტად იციან დამძიმებით ყველაფერი. უმძიმდებიან, დაფიქრდებიან, ჩაღრმავდებიან. ჯარ მიაგავს შეკითხვა შეკითხვას. შენ ამას რომ იკითხები, ხვალ შეიძლება სხვამ შემეკითხოს, სხვანაირია. პატარა დეტალით რო იცვლებოდეს, შეიძლება შაბათი გატეხინო ადამიანი. რაფერ გიპასუხო ასე ჩქარა. რამდენი დაკვირვება ჭირდება ყველაფერ. თითო დეტალი, თითო პატარათი შეიძლება ადამიანი რომ გადააცდინო, კაცო. ექიმა რო შეძლე ექიმა, ბოდიში. გულის ექიმი. ოპერაცია უკეთე. 500 ოპერაცია აქვს ჩატარებული და 1000 დიაგრამები აქვს დადგმული. 500 ჯერა გადახედილით ყველაფერზე. გადაღებაზე, რენტგენებზე, ყველაფერი. ავალ, რო გადაწყვიტოს ასე ჩქარა. კარგად არის საქმე. პაციენტი მოგლამენ. არ გადარჩება მოგვიდე. ენდინო ხო? ო ქახა, ო ქახა. ენ მაცავ. ათაც არის ხლახშოვ ქილუ ზე ეს ერთი რომელიც მოვიდა შენამდე ეხლა, იმინა ეს კაცი, ამაზეა მთელი ყოლამე აგებული. ამის შაბათის შენახვა, ცხოვრება, ტარათა ბაიჩელო, ქაშრუთა ბაიჩელო, სო ყველაფერი შენზეა დამოკიდებული, რაბის დამოკიდებული. ნუ იქნები ჩქარი გადამწყვეტი. თუ არის დასაკვირებელი დაუკვირდი. სასწავლებელი არ მეგერიდოს, ისწავლე. რამეჯერ გვითქვია ხალხისთვის. არ ვიცი, დავფიქრდები, ვნახავ, თუ არ ვიცი, ჩემზე დიდებს შევეკითხები. ევუ მე თუნი ბადი დაცდილიყავი სამართალში. პირველი საკითხი ეს არის. მეორე ვეაყამიდუ თალმიდი მარბე. არ არის საკმარისი თალმიდების გაზრდა. თალმიდ როზდი თალმიდო წამოაყენო ფეხზე. მასზე ნიკრა ლეაყამიდ. მაუდა ვარ შემაყამიდე და ადამ მამონ საშუალება მიეცი თალმიდებმა რო ისწავლენ, დადგენ ფეხზე, წესიერად რო იცხოვრონ. ხრა ერთსა იყო მიშიკო მერილაშვილის. იხსენა იქანა. რა თქვა არ შემიძლია. ერთი ეპიზოდა, რომელ ამბობდა სულო, თალმიდ ხალხებო უნდა გავაძლიეროთო. რაბიო უნდა იყოს შეძლებულიო, უნდა გქონდესო ყველაფრის საშუალებებიო, კარგად რო იცხოვროსო. დოლათიანათაო. ის რა ბიჭმა თქვა? მეტი კიდეო. მე მჯერა დღემდე გავუგზავროს. მამა ამბობდაო, იმდენი საშუალება უნდა გქონდესო, რაბისაო, რომ თვითონაც გქონდეს უნარი გაცემის. უნდა მისცე იმდენიო საშუალებები, რომ თვითონაც იცხოვროს დოლათიანად და სხვებიც აცხოვროს. ამას ბრამო გემარაში ტოფეახ ალმენათ ლეათ ფიახ. გემრისენა. სად ქრისტება გაიგე? მარტო არ წერია აქანა ასწავლე თალმიდებსა მრავლებსა. არ გიწერია ასე. აქანა ვეაყამიდუ წამოაყენე თალმიდები. მაუდა ვარა მაღამიდე და ადამ დადგინა გემარა ეს არის მამონი. თუ ასწავლე თალმიდებს, ისიც მიეცი საშუალება, ის რაბი გახდეს ხვალ. გახდეს შეძლებული, დადგეს ფეხზე და წესიერად იცხოვროს. მაგრამ იცოდეთ, რაც არ უნდა იყო დაცდილები, რაც არ უნდა იყო გამზრდელები თალმიდებისაო, ისე გაზარდეთ ვეყასუ სიაგრა თორა. ყველაფერი იყოს იმისთვის, რომ თორას ეგრე ზღობე, რომ შევინახოთ თორა. არა იმიტომ გავამდიდროთ ვიღაცა, რომ იმას კარგად იცხოვრ, ქოლზელე მატარა მიზანი უნდა იყოს ერთი, რომ თუ ჩვენ იმ რაბის თუ იმ თალმიდ ხახამ თუ იმ აბრეხ ქოლელს თუ იმ ეშიბას ვეხმარებით, იმისთვის რომ ეს იყოს ღობე თორის შესანახი. ამას გვასწავლის ახლა ფერეკის სიტყვები დასაწყისში. შიმყონა ცადიკი ბრძანდებოდა მონარჩენებისა, რომ ქენესე ტაგე დოლასაგან. ვაია შეიარე. ამაზე შეიარე. ქალი როცა პურ მოზილავს, ხო წყალ ხო ურევენ წყალ, წყლით ხო მოდის ჯერ პურის ხვირის ზეზე დაზილა მოზილა ყველაფერი. მერე იქ არა ხო შეერიო ჩელა მაინ, ხო რჩება წყლები გვერდებზე. ამას ქვია შეიარე, შეიარე ყისა, ყისა. მონარჩენები ფირური რო იტყვიან რაღაცა ნამცეცები, ხო? ამ ნამცეცებიდან მონარჩენი ბრძანდებოდა შიმყოლა ცადიკი. ხო ეს თუ იყო შიმყოლა ცადიკი, ესე რაღა იქნებოდა ბიჭო. ხალხი რაღა იქნებოდა კაცო. სასწაულობა არ არის? რამხელა კაცი შიმყოლა ცადიკი. გემარა მასხეთ იომა 79 ფურცელზეა. იქანა გამოვიდა მაგ ალექსანდრ მაკედონიელ შეხვდა ალექსანდრ მაკედონიელ იქ გემარას მოყავს ესე გემარას 25 ტებეთიო ეს არისო კაი დღეო 25 ტებეთი დაიმახსოვრეთ 25 ტებეტი რიცხვი კაი დღე თითულება ისრაელის შვილისთვინაო. აი საინტერესოა. რატომ კითხულობს გემარა? ე ზე იომ ტოვ ზე რო ფესახ რო შემოყვათ? ხენ ზე გამლო ფურიმ მაია შამა. გადარჩა საისრაელო რიდან? ქუთიმებმა, შომრონიმებმა, რომლებიც კერპები ემსახურებოდნენ გრიზიმის მთაზე, უშპიონენ ისრაელს და წერილი მიწერენ ალექსანდრ მაკედონიელს და სურიიდან ჩამოიყვანეს, სურიიდან. საუბრად კაცი გადის საქმე თავისი და გზიდან გადაუხვია და ჩამოვიდა ერეც-ისრაელისკენ, რატო? წერილი მოვიდა ბაგდუ ბეხაიუდინო. რატო? შემაი მგონი აი ბებეთ ამიგდაშ, ესენიო სხვა ძალას ემსახურებიანო, შენ გაგინებენო, წევრიანო, მოკლედ ამბები. ჩამოდის ეს მეფე ალექსანდრი, მოდის იერუშალაიმისკენ, დილის არიჯრაჟია, ბოკერ, გადის შიმღონა ცადიკი, იმა ვუკოთ მეადო, ფირხე ქეუნა, ჩასმულები, აი არაბუშ ქებო მალახაიანი რა. ანგელოზკანთა და გამოდიან იერუშალემიდან და ხვდება მათ ალექსანდერი უკვე შემოსულიყო, ამან წინასწარმეტყველობით იცოდა სად იყო ალექსანდერი და მიაკითხა ზუსტად ადგილზე შემონმა. დაადგა თამზე და დაინახა თუ არა ალექსანდერი ერთი ამ ხე ცხენზეა დამსჯელი, ჩამოვიდა ცხენიდან და ეთაყვანა შიმყონ ცადიკს. გაუკვირდა ბიჭო მთელი ჯარისკაცები, რა არის ესეო? საურად მოვიდე ეთაყვანები ებრაელებსაო? ეს სიმნაირი კაცი არისო, საუბრად რო გავდივართ ყოველთვინაო წინა ღამეს მოდი ჩემთან სიზმარშიო. თუ მეტყვისო, გამარჯვებული ხარ, გამარჯვებული ვარო. თუ მეტყვისო, მარცხდები გაუფრთხილდიო, უფრთხილდები მცვიო ტაქტიკას, ამიტომ ვარ გამარჯვებული ყველგანაო. ეს კაცი ჩემთან მოდისო, ანგელოზიო, ცოცხალი ანგელოზიო. და სიზმარში მეცხადებაო და ამას ვემსახურებიო და ცხადად ვნახეო და ამას არ ვეთაყვანებიო? შემყონ მეორე მე არ მეთაყვანო. ბრძანდება მარტო ერთი გამჩენი ღმერთი ყველანზეო. შემოიყვანა იერუშალემში. გამოდი დიდი მითი. რაზე მობრძანდითო და ამბობენო თქვენზეო რომ თქვენო ღალატობთო მეო მეფე ეუბნება ალექსანდრე. ჩვენო შენზე რო ცდილობთო ხო იცი ახი შენ არ იყო რო თქვი ახლაო? შენზე რო ცდილობ ცულო. შენ გამარჯვებაზეო, გამჩენიდან ხარ, მოვლენა გამოგზანილი ამ თაობაშიო. ვინ არისო ეს ვინც მომწერა ეს წერილებიო კითხულობს ალექსანდერი? შომრონი ქუთიმ. მასარე თქულამ ჩააბარა სულ ყველა ებრაელები. რაც გინდათ გაუკეთეთ ამ ხალხსო, თქვენი წები არის ეს ხალხიო. რა ქუთამვე დანუბაებთა დინმა შეაცა სანედრინმა რაც გადაუწყვიტა და მოიშორა ისრაელმა ძალიან დიდი შავი ჭირი იმ დროში. შემოდის ალექსანდერი იერუშალემში, მოაკითხა ბეთამიკდაში. მოითხოვო ჩემი თუ შეიძლებაო ჩემი ხატი მსგავსი ოქროსი დავდვათ ბეთამიკდაში. არ შეიძლება თორა ბრძანებს უარსაო. ლოტაღასერღა პესელ ხოლდე მუნა შამა მაღალ ვეღარ არის ვიდაღა ხოლე შვიდი სახეები არ ახით რომელიც აკრძალული არის. ადამიანი რო გააკეთოს მსგავსი ადამიანი შემეში არეა შამა გონედ არის შვიდი ჩამოთვლილი სხვადასხვა დასახელება შემასური მეტახლით. ვერ გავაკეთებთო, მაგრამ ერთ რამეს პატივცემთო. ბავშვი დაბადებული ის იქნება წრეულ, ამ წელიწადში ყველას ერქვა ალექსანდერიო. შენი სახელიო და ვინც ბავშვი დაიბადა ისრაელში იმ წელიწად, ყველას ერქვა ალექსანდერი. ესე იგი, ვზე აია ბემეთ ზე აია ამათანა შეუკიბერ ალექსანდრო. მე შემონაცადიკ. ბო ნამშიხ. შიმონა ცადიკ აია მიში არე ქენესე დაგედოლა. ვაია ომერ სიღობძანებდა ზედა სამსან საუბრებს იგი ყოლა მიდგას ზედა იმა თორა ზედა და ზედა იმა სამსახურსა ყაბოდათ კორბანოთ ზედა და ზედა გემილოთ ხასად იმ ზედა სამი რამე არის რომელიც არსებობს ამ ქვეყანასაო რომ არ იყოს თორის ძალა ქვეყანა ვერი არსებობს რომ არ იყოს გამჩენის სამსახური ბეთამიკდაში ან ლოცვით, მარხვით, წაკითხვით თორა ყველამი ვერ იარსებებს მაგრამ ეს არ არის საკმარისი ადამიან და ადამიანის შორის თუ არ არის გემილოთ ხესედი წყალობა ვერ იარსებებს ქვეყანაო. ამას კიდე მეორე გაგებაც გააჩნია სადაც ზედა სამსა საუბრებსა ყოლა მიდგას. ალა თორა მელაშონ ორა ველიმუდ სწავლა ადამიანებო ისწავლეთ. მეორე ადამიანებო იშრომეთ იმუშავეთ. მესამე არ არის საკმარისი სწავლა და შრომა მერე საჭირო არის ერთმანეთს ხელი გაუწყოთ ადამიანებმა. ანტიგენოს ის სოხომ მიიღო შიმყონა ცადიკისაგან ბრძანდებოდა ბატონი სოხოს ქალაქისა დიდებული ადამიანი გენიოსი კაცი. მან მიიღო შიმყონა ცადიკისაგან და ის იყო ენგრეთ ბრძანებდა. ნუ იქნებით ვითარცა ყმებისებრი რომ ემსახურებიან რაბსა უფროსსა ბატონსა მათსა თანაპირობითა რომ თანამისაღებლად ქირა. მხოლოდ იყავით ვითარცა ყმებისებრი რომ ემსახურებიან ბატონსა რომ არა თანაპირობითა თანამისაღებლად ქირა. და იქნება შიში შამაიმისა ზედა ეთქვენსა. ადამიანი რომელიც ელოდება ქირას, იმას ნაკლები ქირა გამჩენიდანაო. სუფთა მუშაობა, სუფთა გაკეთება არა იმისთვის, რომ შენ რაღაცას ელოდები, მხოლოდ გაკეთება გაკეთებისთვის. შენ თუ მარტო ყოველ წუთში იმას უყურებ, ჩემ ჯამაგი როდის მივიღებ, შენ გაკეთებულშიც არ არის ბოლომდე გაკეთებული. ამბობენ ბაალ შემ თოვზე მოყოლილი არის. ერთ დღესო ფურუმის დღე იყო, ვიღაცა ქალი მოვიდა რაბისთანაო და თქვაო, რაბი დამლოცე შვილზეო, შვილები არ ყავდა. რაბიმ დალოცა. გამოვიდა ბათქოლი და ეუბნებიან მაღლიდან, შენო, რადგანაც დალოცეო შვილზეო, ადამიანი რომელსაც რო შვილი არ ეწერაო და ეს არის შესაცვლელი შენთვის მაასე ბერეშითიო, ჩვენ მაგას შვილ მივცემთო, მაგრამ შენ ყველამ აბა დაკარგეო. ადგა ბაალ შემ თოვმა ცეკვა დაიწყო. ცეკვავს, ეკითხება თალმიდები რა გაცეკვებსო რაბიო? აგერ ქალი დალოცა შვილზე, ცეკვა დაიწყო. ახლა გამოცხადა მაღლაო. ყველამ აბა მაგ დაკარგული მეო. მერე პირიქითო უტირილი უნდა დაიწყო. მიხარიაო. აქამდე ყველამ აბისთვის მუშაობდიო. ვერ მსახურებოდი გამჩენსო. ახლა აღარ მსახურობ გამჩენ ყველამ აბის ვინაო. მიყვარხარ გამჩენო. შენი ვარ და ამიტომ გემსახურები მე შენო. არა იმიტომ რაღაცას ველოდებიო. ჩემი მეობა, ჩემი არსებობა, ფეხზე დგომა, ჩემი ლაპარაკი, ჩემი დალოცვა, შენა ხარ ყველაფერიო. მადლობას გიხდი, რომ გამაშინე ქვეყნათაო. გამოვიდა ბათქოლმა და ორმაგი ყველამ აბა გაქვს ეხლაო. აი ადამიანი, რომელიც მიაღწია ადამიანმა იმხერა დარგას, გამჩენ ემსახურება სული და გულით, არა ქირისთვის. კაცი გემსახურება ახლა, შენი შოფერია, შოფერი, მოდი ვთქვათ. მაგრამ როგორც შედი გინახია, შედი დააძალო, გააკეთებინო, რაღაცა ისე აკეთე. ხო დიდი რაზიცა განსხვავება. გულით აკეთებს თუ რაღაცა დაძალებული და ნაძალადებია. შეატყობ ადამიან, უხასიათოდ მიდის, რო დავამთავრებ ეხლა კაცო, завიყარი აღარ შემიძლია. შუნთან თუ არის განწყობით, სიყვარულობით, გამოყვება ცეცხლში თუ წყალში, შენ გვერდში დგომა უნდა. დაამთავრა მუშაობა, რა მნიშვნელობა აქვს? შენ გვერდში ვარ მეო. აი ადამიანი, რომელიც არ მუშაობს რაღაცა მატერიალურ გაგებით, სიამოვნობს მუშაობა. ყოველთვი მიყვარს ყველაფერი. ბავშვებსაც ვეუბნები, არ იმუშაოთ იმნაირ საქმეზე, რომელიც საქმეც არ გიყვართ. თავდუბ შათემო ავიმეცე, შათემი ხუბარ იმრესე, რასანაც ერთდები, გაგრძნობით სიყვარულობით აკეთებ. ასე ზე. და რო არ დავოჩამა. დილახ ღაბეს შუახერ. და მე თორას რო ვსწავლობ. იმიტომ კი არ ვსწავლობ, რომ რაბი ვარ რაღაცა უნდა ვიდარაშო. ანი ვაბეცე. მე აქანა ვარ, სამალიოჩი ვჯივარ. ჩემი თორა მაინც თორა მიკავია ხელში ვსწავლობ თორას. დამა კანუ ცელი ლიმოდ, ანი ვევლილმოდ. არ მაინტერესებს რა მე მიშვილი ლილმოდ რა და ლო ანი ვევლილმოდ მიყვარს თორა. ბრუნდები. მასღეთ შაბათი მაქვს რა სწავლი? ახლა არ მინდა იცი რომ თქვა, მაგრამ ალახოთებზე ვლაპარაკობ. მთელი ტურ შულხან არუხ ყველაფერი თავის ალახოტებით. ულა ზე შლოშიმ პამ. ლამა? ლობიში მიფხან. მეტერე ბეხალ შლომო თავარაბანუთში ისრაელში. ოთხჯერ მაგავლილი მაგამოცდა. პირველი ჩამაბარე ცდაინუთ. რატო ჩავატარე მეორე ჯერ? შანი იოდეა. მე მინდა რომ რაბი ვარ, ხალხი რომ შემეკითხება ხვალე 100%-ად ვიცოდე მე ამ საქმეში ვარ და ვიცი, ხო? ვიცი თუ არ ვიცი? კაცმა თუ შემეკითხა რაღაცა და დავიბენი პასუხში, ჩემთან ვაჯარიბე, ვიცი? იმას სახეთ რომელიც შემეკითხა და არ მახსოვდა, ვსწავლობ ხელახლა თელმა სახეთ. მე მე ასე ვარ. რატომ მიყვარს? სწავლა მიყვარს, მინდა ვიცოდე. თორა ხო არ გემარაში კიდუშინში მოყვარილი 30%-ზეა პირველ გვერდზე. გემარა ბძანებს. შინანთა ვლებანეხა, აზე შინანთა. რაშო შინუნ? შეიუდივრე თორა მე ხუდადი ბიხა გალესინუნ ხო დიბრე თორა შენ პირშიო. რო ადამიანმა შეგეკითხოსო ბლუკუნუ დაიწყებო. შემათე გამგენ ბეთომარ ლო ემორლო მიად. პასუხი რო გასცე წუთში. სად წერია, რომელ ადგილზე, რომელ გვერდზე, რომელ წელზე.. ყველაფერი ზენი კრალა დაათ. აი ეხა მაგ გიმლეზე არედი არ მეამალი სწავლობენ. ხალ გონია შეიძლება მიტოხ ზიქარონ ლო დაუთ. ამან ლომდიმ ველომდიმ. შენ რო დაბრუნდები რამოდენჯერ ისწავლი და მიჯერე ყველაფერი გაიგებ. ასე სწავლა. ამიტომ ამას გასწავლის აგე რაბი. რას გვეუბნება? თორის სწავლა იმისთვის რომ ისწავლო. გიყვარს გამშენი. შენ რო გიყვარს უფალი, სწავლო მის თორას, მის წმინდა ნაწერებს. არა იმიტომ რომ რაღაცა მატერიალურად გამოგადგეს, რაღაცა გამოხვიდე თქვა სიტყვა, ან რაღაცა ჭკუა ისწავლო იქიდან და ისიამუნო ჭკუით. ლო შილადათ მაგათო. ბევრი რამე მის ღმრთში ვერ ვიდარაშებ. ვსწავლობ, ვიცი რომ არ მექნება ამის საშუალება ხალხში ვილაპარაკო. არის ზოგი საკითხები? ილხოთ უმავით არა. თალა ხო, ილხოთ ბაერეთ აზა. აი, ხა მოდი ზაგ თაზრე აქ მეცორა იქ. ბოდიში რო ასე ვლაპარაკო, მაგრამ აი პარაშა ჩემი ხო, პარაშა ჩემი. პარაშაში რო კითხ მე რა მიყვარს თქმა. ამას ხაზნებ მეუბნები რაბებ ხაზნებ. პარაშას რო ამზადებთ ჯამათ წელსაკითხავად. შეისწავლეთ რა წერია პარაშაში. და გაგივადვილდებათ ყველაფრის გაგება. იცოდე რას კითხულობ, რა გამოგაქვს პირიდან. წესიერად რო კითხო, ვაი ბაიო მაშინი, მაზე ბაიო მაშინი, მერვე დღე, დაიყო მერვე დღეს. რა მოხდა იმ მერვე დღეს? სიდან იწყება მერვე დღე? რომლის მერვე დღე? ხო დაიცოდე რას ელაპარაკი? კითხულობ შენ და ის არ იცი ვაფშე რა არის? ხო რა ჩივიყავი ხო? ერთი შუა დღეს რაღაცა ვილოცე ერთ ადგილზე და მომიხდა ასეთი ერთი ლოცვა მომიხდა მაროკოელებში იყო თუ ფრანგებში ვიყავ მაგათა. პროსტო დავჯექი გვერდზე და ხედავ კაცი დგება ბიჭო, გაპარცულია, გაპარცულ ყველა კუთხიდან გაპარცულია ვაფშე ერთი ღერით არ აქვს. და დამდგარია და არაფერ მერე სიტყვით ელაპარაკე. ლო თეფილინ ველო შაბათ ეხათა ომედ მitpalel ვეტორ ხაზან. ეხათა მitპა როგორ დგახარ? არაფერი გესმის და ხედავ ამახინჯებს აშრეშებე და გასყვება და ეხადლემალა შევალემატა. სულ დამახინჯებულად ბუკვები სიტყვები ყველაფერი ვაფშე სიტყვა რო არ გამოაქვს პირიდან შეატყო ადამიანი რომ არ არის ამ ამბავში. აიგე? შორ არის ძალიან. კაცი უნდა იყო მეხუბარე. რაფერი დადგები იტყვი შენე ერევ შაბათს. ხო რომ მომიდეს კაი მომღერალე და მე ამიყვანეთ თებაზე და მალოცეთ და უკ შართამლეო ყალია დეხა. თეფილინი არ დაუდიები წლებში. რაფერი წაიკითხა ხელში რაფერი მიხარი. მე შაბათ რომელიც რა შაბათ. რაფერი წაიკითხა სეფერ თორაში მეხალელეა მოთიუმათ. მე მეხალე შაბათ მეხა. შენ და ხარ შაბათ. უნდა იყო რაღაცათი მაინც ტექსტთან ახლოს იცოდე რა წერია და ცოტათი ამ ტექსტმა შენთან და მოითხოვოს რომ შენც იყო ამის შემსრულებელი რაც იქ წერია. მოკლედ სიტყვები ანტიგონოს ისოხოსი რა არის შინაარსი ემსახურეთ გამჩენს სიყვარულობით და არა რაღაცა მატერიალურ სასარგებლოსთვის. ამ ყველმათ თუ იმ ქვეყნათ არ აქვს მნიშვნელობა. დაავდუეტა შემ ბიშვილ აიმეთ. იოსე ბენ იოყეზერ იშ ცერედა და იოსი ბენ იოხანანიშ იერუშალამა მიიღენა მათგან. რას ამბობს იოსი ბენ იოყეზერი? იეი ბეთხა ბეთვაყად ლახახამინ. იქნეს ოჯახი შენი სახლად და თავშესაყრელად ხახმებისათვის. შე ბაით ვეგა მაკომ შელვად სახლი იყოს ხახმებისთვის. შემოიყვანე რაბები ოჯახში. მაგრამ შვილო, თუ შენ გიმრავლდება სტუმრობა რაბების, ნუ გაგიეფდება შენ თვალში ის რაბი. ხშირად რო შემოვა შენთან უკვე, ეი მეგობრებო, ჩვენი კაცო. ჩემი კაცია, ჩემი კაცი. ისე შენი კაცია. აი ეგ ნუ გაგიეფდება. ვევე მითავეკ ბეყაფარაგლემ. ეკრებოდე იყავი, ეკრებოდე შინა მტვერსა ფეხების მათისას. შენთან სარგებლობს ის რაბი, შენ ოჯახში ჭამს, შენთან სვამს, შენ სტოლთან ჯის, შენ პურიდან სარგებლობს. მაგრამ არა იგდო, ვევე მითავეკ. მასე მითავეკ, მეტ. אבק, כמו כלום. შედარებით მის თორასთან რა ხარ შენ? გაიგე შენი ადგილი, ადამიანო. დაიყავი სვამდე სიმწურვალით საუბრებსა მათსა. בכל מקום שכתוב דבר, זה מלשון דיבור קשה. אומר הט"ז, מה זה והווה שותה בצמא את דבריהם? דיבורים קשים. הגד לבית יעקב, כן? כה תאמר לבית יעקב, תגיד לבית ישראל. מה זה תגיד? מלשון גידין. גמרא אומרת, אגדה מלשון גיד, דיבור קשה, דיבורים קשים, אגדות קשות. კაცი როცა გელაპარაკებაო, წარეც რო გითხრასო, דברים של דיבור კაშე, მაგეც რო გითხრასო იმ რა ბიმაო, ვევე შოტე, სიმწურვალით იყავი სვამდე, საუბრებს ამათსა. აი, ეს გვასწავლა აგეთ ფერექმა. აქანა ერთი გადმოცემა არის მაგარი რაბი ხახამ გაბრიელ დავარაშვილის. რაბიდან მაქვს ეს მოსმენილი ლუდში, სხვათა შორის בשנת תשל"ט, 1979. მაშინ ბავშვი ვიყავით. ნუ აითი ახრე მერე არ ვიცი, მამაშ კახა, თხალა. ხო და იშივაში ვსწავლობდით, ლუდში ჩატარდა მაშინ, ლუდში. מבחן לכל בחורי ישיבות, ყველა ბიჭები, ეშიბების თალმიდები, საქართველოდან გამოსულები ვინც არიან მთელი ისრაელის მასშტაბით, ყველას თავი შეუყარენ და ჩაუტარენ იქ გამოცდები და ვინც მის זכה קיבל ספרים מתנה, אני יש לי ספר חומש קיבלתי במיוחד, אז מתנה, זה היה בבית כנסת של חכם רפאל, בית כנסת הקטן, שמה, אתה יודע. שמה הכרתי דרך אגב את הבן של חכם רפאל הקטן, הבן הקטן שלו, לא אברהם, ראובן, רבי ראובן, לא. იქანა ბავშვი იყო მაგე, ბავშვი ვიყავი მე და ესე ხახამ აბრამის ბიჭი, ხახამ რევენის ბიჭი და მოკლედ გავიცანით რა, დავამყარა იმ დროდან, ბავშვობიდან. მე არ ხავერი. ერთმანეთს ברוך השם. ნუ გამოცდები ჩატარდა. გამოცდებში იქანა დიდი რაბები სწავლობდნენ, სწავლობდნენ ყველა ვინც გინდა რაბ ლიფშიცი იყო, იად ლეახიმის რაბი, ხო მთელი ხაბადის წარმომადგენელი არ იყო მაშინ ეს ხასიდი ლიტაიმ ამათი რაც იქანა ავადმყოფობა არის ისრაელში, ჩვენში ქართულ ჯამაათში, ბარუხ ჰაშემ, ქულანუ ახიმ, ჩვენ ყველა ძმები ვიყავით ყოველთვე. რა მნიშვნელობა აქვს, ისიდან მოდიხარ, რომელ სექტორიდან? ჩვენში იყო, რო იცოდეთ ესე. საქართველოში კულაში ბრძანდებოდა ერთი რაბი დავით პაპული, ასე ერქვა სახელად. ხასიდ ბრესლევ. და მივედი მეც. რაბი დავით პაპული ერქვა სახელად, ბრესლევის ხასიდი. მამაშ ბრესლევის უდიდესი ხასიდი იყო. კადოშ ელიონი იყო. ნედა. კიდე იყო რამოდენი. ხასიდე გური იყვნენ ჩვენთან საქართველოში, ქუთაისელები იყვნენ, ვანელები იყვნენ, რომლებიც გურში სწავლობდნენ. אצל האדמו"ר מגור, בוודאי. יש כמה, לא אחד ושתיים, כמה, שאני יודע את זה, כי ברוך השם בבית הדין שלי יש גם דיין מחסיד גור, אז אני יודע ממנו לפני שנים שם רבות, תעודות יש, וכל מיני דברים, פרסמנו, דיברנו על זה, בכל מיני מקומות, לפני שנים כבר, אבל ვამბობ, რომ არსებობს ეს რაღაცა. עכשיו, חלק מתועד, חלק לא מתועד, არის ზოგი კომენტარით არის ზოგი დაბეჭდილი საბუთები გვაქვს, არის ზოგი არ არის, ოღონდ განმოცემით გვაქვს, რომ გურში იყვნენ ეს და ეს რაბები, რამოდენი რაბი. ხაბადშიც იყვნენ, ასე იყვნენ იმაში გერმანიაში სწავლობდნენ ზოგ ადგილებზე, ასე იყვნენ კიდე სწავლობდნენ ხატამ სოფერის კუთხეში, რო იცოდეთ, უნგრეთში, მაქედან სწავლობდნენ საქართველოდან ჩასულები რაღაცო იყვნენ. აქ היה אצלנו. אז לא היה, არ იყო განხეთქილებები როგორც არის ავადმყოფობა აქაურ ზოგ ადგილებზე, ხო? ჩვენთან ბარუხ ჰაშემ მშვიდობა დღესაც ბარუხ ჰაშემ მშვიდობა შალომი ჩვენ რაბებში ყველა კარგად ბარუხ ჰაშემ ვამბობ ყველგან. მხოლოდ ყოფილიყოს ნამდვილი მშვიდობა, გულით მშვიდობა. ამაზე ვლოცვილობ გამჩენდა და გარედან მაინც ჩანს, ხო? გარედან ბარუხ ჰაშემ ორ მეორეში აღარ არის, რო ვთქვათ. დამწყნარებულია ყველაფერი, მაგრამ ბორე მინე ბესამიმზეც არ ვართ მისული ჯერე, ბოლომდე. მაგრამ მივართ ალბათ. რასი ამაბდილ, ბარუხ ჰაშემ, ვერ מה שהיה פעם, מה שהיום, და ეს რომ მაშიახის რომიც იქნება ალბათ, მაგრამ იმედი გვაქვს ასეთი. რა, ვიყავით ერთად იქანა ყველანი და გამოვიდა რაბი ხახამ გაბრიელი დავარაშვილი, იდიშურად. და მერე გადათარგმნეს მაგის თვითონ გადათარგმნა თავისი სიტყვები და הוא אמר את זה בשם הגאון רבי חיים מבריסק. שמע, הוא למד בבריסק, הוא אומר את זה בשמו. უამერქა თუ გემარა არ გემარაში. არი გემარა კითხულობს განხილვა მას ხელფერახოტში შოტე მაინც მაო მაიმე ვარეხ. კაციო რომელიცაო სიმწყოვალითაო წყალს რა უნდა აკურთხოსო? ერთი რამე ამბობს შეგონიებით ვარო, მეორე რამე ამბობს პორანი ვაშოთ რამბობს. გამაწავიდა. ბოლო ბოლოს გადაწყვიტა გემარა რა გადავწყვიტოთ ალახაო და ალახაო? მე მეკითხები ალახასო რა ერთმანეთს ეუნებიან. გადი და ნახე ჯამათი რას აკეთებსო? თაობები მოდისო ხალხისო ამ წყალსაო. ხალხმა არ იცისო რა არის ალახაო? ხალხი რას აკეთებდა მართლა? დასაწყისში სანამ დაალევიდნენ შიაქოლი, რო დაამთავრენ, კარგად ბედნიერად დამსუხდნენ წყლით, უკვე ორენი ფაშოთ რა ბოც და გადაწყდა ასე ალახა. რაბი ამბობს ასეთ სიტყვებით. ესე გემარაში წერია ალახაზე დინძლი. კაცი რო სვამსო სიმწყურვალითა რომ დააკურთხოსო გასაგებია. მაგრამ აქ არა სხვანაირი გაგებაც არის გემარაშიო. გემარა მუსა რო გასწავლის ჩვენეო. შოტე მაინც მაო წყალი არის თორა. თორა არის წყალი. კაციო, ვინც რომ თორას სწავლობს, სიმწყურვალითაო. მაიმე ვარეხ, რითი დალოცავს იმას გამჩენი მაღლიდანაო. შეაქოლ მიაბიდვარო. ისეთი ადამიანი თორას ვინც რომ სწავლობს სიმწყურვალით, მას შეუგოზერ აკადოშ ბარუხ მეკაიმ. აგაონ რაბი ხაიმ მბრისკ. ამარეზე აგაონ რაბი გაბრიელ დავარაშვილი შელამად ეცლო ბებრისკ. ამარეზე ბიშმო. მეორე რაბი ამბობს ლორა აქ შეკოლმა შეუომერ არა მარტო რასაც რომ იტყვისო რო ის დადგება და გამჩენი ამენ დასცემსო გამბორენეფა შოთ რაბოთ. მაგნაირ ადამიანს შეუძლიაო გეინამიდან გამოიყვანოსო ბევრიო, შეიყვანოს პირდაპირ სამოთხეშიო. ჯოჯოხეთიდან დაიხსნას ცოდილიანების სულებიო. ხელა ძალა გააჩნიაო. არა მარტო ამ ქვეყნად, რასაც გადაწყვიტა სამენი არის, იქანაც რო ავაო, ბორე ნეფაშოთ რაბოთ. ხასერლაემ მე მალე თხეს რო ნამ, ხელა ძალა აქვს. თავის სალაროებიდან კიდევ უსევს, იმდენი აქვს. ადამიანები რაზე არა ვარ იმჯო, ხელა ადამიანი უნდა იყო კაცო ადამიანი. აშოთე მაინც მაო. ესე შენ რომ თორა ბეციმაო, ციმაო. ბაგონდება. ნუ არ ეხება და რა, მაინც ვიტყვი. ბრძანდებოდა დიდი გაონი, მაგარი გაონი ბრძანდებოდა. რაბი იცხაკ ოროვიც ალევი. ასე რქვა სახელად. לפני 250 שנה. მაგა ბრძანდა בשנת 1767, 1767 წელს. 250 שנה. ხო არის ნო? არის ხო? 250 წლის ამბავია, რასაც ესე იგი ეს აბრძანდა ამ 250 წლის წინ და ამბავი რასაც ახლა გიყვებით, დაახლოებით პაჩტი, დაახლოებით ვლაპარაკობ 280 წლის წინათ არის მომხდარი. 280 შანა. მდიდრებ უყვარდათ, მდიდრებ. ესეც ახლა აგერ ხო თქვით, სამართალი, სამართლება, რა ხალხი იყვნენ? რა რაბები ყავდა ისრაელ რა? თაობებში იყო ერთი. ყველა თაობას ყავდა. დღეს ეს არიან. არ გეგონოთ, დღეს ეს არიან. უდიდესი ხალხი, უსწავლესი ხალხი, უწმინდესი ხალხი, რომელიც თორა უკავია და თორის ტელეკანალები შიგნიდან იციან. უმრავლესობა არ არის ცნობილი. და ვისაც იცნობენ, ალბათ კიდე არ იცნობენ. ჩემ რაბიდან მაქვს ეს რაბშახიდან მოსმენილი. ცადიკ ნისტარი იმას კი არ ნიშნავს, რომ დამალული არის რაღაცა გამოქვაბილში ბეზმე არა. ო მითხაბე მიტახად ბიუფშელა მაიმლე მათა. რაღაცა იმალება. ლო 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 ლო. ცადიკ ნისტარი არის ადამიანი, ხოლო ქულა მაქერი მოთო, მაგრამ არ იცნობენ იმ დარგით, როგორც მართლა შესაფასებელი არის. შეიძლება ადმორი იყოს. გაონაცუმ ცნობილი მთელ თაობაში. ავალ მეტად ღირსება აქვს ვიდრე იცნობს ხალხი. ზე הכוונה. הרב הזה היה ענק. שימו לב, რაფერ გამჩენ როცა უნდა ადამიანის გამოჩენა, რაფერ გამოაჩენა გამჩენ. უთხოვს გამჩენო შენ ეს ნახე. მაშინდელ დროში იყო მიღებული მდიდრები როცა ბიზნესს აკეთებდნენ, აი ამ შალ ერთი ქალაქი იყო, განთქმული ქალაქი არემარეში, პოლონეთი, გერმანიის ტერიტორიებში განთქმული იყო ეს ბიზნესის ქალაქად ლეიფციგი, ასე რქვა სახელი, ლაიფციგი, ასე რქვა სახელად და დღესაც არის ეს ქალაქი, მგონია. ხო და ლაიფციგში უშვებდნენ მთელ პოლონეთიდან, რუსეთიდან, პოლონეთიდან, ლიტა, ლატვია, საქართველოდანაც ზოგჯერ ხალხი მიდიოდნენ სავაჭროდ. ყიდულობდნენ საქონლებ, ყველაფერ, აბა აი შოლხიმ შლიხიმ, შალი აღგზავნიდნენ ხა რა, იმისათვის რომ ყველა არ წასულიყო, ცალკე ეს ცალკე შენ ცალკე მე ცალკე ის ცალკე, აიყვანდნენ ერთ ადამიან და უკვე ამათ ქონდა მიწერ-მოწერა იმას ოხარიმ, ანი როცელი იყნო თქელი ფორცელანი მინდა 5000 წელი. მე ეს მინდა და ფულ გზანი ამასთან ამ კაცის ღერი და აიყვანდნენ ერთ კაცს და იქ კაცს მიაქონდა მაღალთი და მიდიოდა. რაფერი იყო ახლა ეს რო ფულიც რო არ წეიღო, დიდი მაყოთით რო არ წეიღო, რაფერი იყო? ხა მღერა თანხები წაიღე და ბიჭო. დიდი ფული ერი. ხო, შენ ამღერა ბიზნესმენი ხარ, ამხელა 20-30 ბიზნესმენები ერთად თავი ყრიდნენ და აიყვანდნენ მართლა ნეემან ჭიშმარიტ ადამიან, ცნობილ ადამიანს, სახელოვან. ისე კი არა, ვიღაცა. ხო იცი, ცედაკასას რომ მოახიკინებენ, ვის ახიკინებენ, რო იცოდეთ ეს ალახაში. მინოთრიმ ლიგვოცდა ბენ ადამამიდ. ცნობილ ადამიანს, სახელოვან ადამიან. კაცი რომელიც საწყალია, გაჭირებულია, რომელიც ჭირდება და ხელია გაშლილი და ყოველ წუთში ხალხ თხოვს, ამ კაცს არ დანიშნავენ ცედაკაზე. ალახა არის. ლამა, ხალხონი ჯიბეში მიექ იმასო. რაბიან? უნდა იყოს ადამიან ამინ. უნდა ჰქონდეს სახელი ვაჟკაცური და თვითონ უნდა იყოს პირველი დამდები მაყოთის. ესე იგი, თუ ამათ ამ მდიდრებმა აიყვანენ მაშას და მე რა მინდა რომ ვთქვა, თუ აიყვანეს კაცი, რომელმაც ჩააბარეს ამხელა თანხები 20-მა ოჯახმა და აბა თქვენ ამ ფულ მიიტანთ, აიყვანეს მართლა მიშპახა მეფურსემეთი. ამას გაუნაღდნენ ეს მთელი მაყოთები, გაუკეთენ ამხათ ბანკ. როჩილდები, მაშინ ხო იყო, ვინც იყო მაშინდელი და ბანკები რაც მუშაობდა, რაფერაც მუშაობდა მაშინდელი სისტემა და წადი დიდი სუმა ფული 300,000 მანათიანი, ბიჭო. ამას მიიტანდა იგანა ანგარიშზე, ფული მიცემდნენ და ამას ეს მაყოთი უნდა დაერიგებინა 15,000 ამას, 10,000 ამას, იმას და საქონელი გზანიდა იქიდან და მერე თავისას ღებულობდა პროცენტები, 5%, 6% რაც იყო გარიგებული ყველასთან და შენავდა ეგას ცხოვრობდა კარგად ბედნიერად. ნუ, ხლა რომ მოდის ლეიფციგისკენ, ქალაქ ბროდიში ჩაიარა, ბროდიში. რასაც ახლა მიგიყვებით, ეს მოხდა ქალაქ ბროდი ამ ადგილზე. შემოდის ქალაქში, ერევ შაბათი არის, პარასკევი, საღამო. აბა გაიკითხა სად არის ქაშერი ოჯახი, ბედნიერი, გასდენიცა ადგილი მოსასვენებელი, სად ავაღენო შაბათი, მინიანებისთან ვილოცო, ისთან ვჭამო, და არა მთელი სიტუაცია, ეუბნებიან, უკეთესი ოჯახი. აგერ ბედნიერი მალონიც არის, ალამაკომ, ლოცარი ხლა ლეხერ ხამეშ მეკომოთ, ეშ მეთქენ ესეთ ლემათა მეკომარიშონა, პირველ სართულზე სალოცავი არის, მეორე სართულზე დაბინავდები, მესამე სართულზე არის თორის სასწავლებელი კუთხე, მოკლედ ერთ კორპუსში ყველაფერია მოწყობილი. საწავო უკეთეს ადგილზე. მოდის ამ ადგილზე. ბალაბაითი, შალომ ყარეხემ, რავი, როგორ ბრძანდებით, ყველაფერი კარგად. შაბათი ბედნიერად დაგვაყენებინოს გამჩენმა, რაღაცა მააქო და უნდა შემინახო თუ შეიძლებაო. შაბათი არის. ხო არ დატევს ოთახში. უნდა რომ შეინახოს კასეფეთში, რაღაცა სეიფში. ამოიღო ეს ჩეკი. ხელა თანხიანია ბიჭო. ჩააბარა პატივცემული. ბედნიერად. შაბათი ღამე კიდუში გაკეთა შალომ ყალეხე მალახე აშარე, ყველაფერი ჩაიარა, ღამე მშვიდობით ჩაიარა. საღამო უფრო სწორად. ჭამენ სვენ, გეშმერა შაბათ, ერიშმერენი, დერორიკრა, ყველა რაფერაც მიჩვეული არის სიმღერები აქ ბაქოლ მიქოლ ქოლ. შუა ღამეს პირველ საათზე ბარბინა ლო ალეხემ ლო იშამაყვ ისრაელ. რა ამბავია? ბალაბაით რომ არ გიშტով? ბალაბაით. პატრონი ამ გასტენიცის ოჯახის ცუდად გახდა. ჩქარე გამოიძახენ ექიმები ამბავი და ლო ალეხემ სული დალია კაცმა წავიდა. ნუ შაბათი რა სიტყვის არაფერი, ახლა მას მიცემული აქვს ჩეკი ამისთვის. ჩეკი ადამიანი ბარბინან. ხელა საქმე არის.. ჩეკიც აქვს მიწეული და ცოტა მაყუთი ქონდა თავისი. საგზავროდ ხო მიდის კაცი, მოდის რაღაცა თავის პირადი ქონება. ხო აქვს? 3-4 000 დოლარი ჯიბეში ჩადებენ მოგვიდიან. ესე ჩააბარა ყველაფერი. ჯო აბრძანდა კაცი. შაბათმა ჩაიარა, მოდის ესე, ეუბნება ქალბატონო დიასახლის სამწუხაროდაა ძალიან ცუდი ამბავი მომიხდაო თქვენ გმარტანაო და ბოდიში რო არა მე რა ვქნაო მე საცოდავი ვარო. ნუ გავიკვლეფები ამ ამბავში და დაიწყო და ძებნო ნახო და მოუყო ყველაფერი. გადაატრიალეს ყველაფერი. ხო უთხრა ამას სეიფში ინახეო, სეიფი გააღენ. ენ რომოცი? ენ მივიდა რაბისთან. ვინ არის რაბი? რაბი იცხაკ ჰოროვიც ალევი. ასე ერქვა სახელად ბროდის დიდი რაბი. რაბი ეუბნება შვილი რა გითხრაო? ალახა ბრძანებს. დინ თუ გაყვევი ალახას, ალახა არის ასეთი. კაცს მივაბარე რაღაცა და იმან უარი თქვა თვითონ. იმას სეფერ თორას დააკაებინებენ ხელში, ან ნეკიტათ ხეფეც. ნეკიტათ ხეფეცი არის თეფილინი, კადოში რაღაცა და დაიფიცე ამ სიხასეზე რომ შენ არა გაქვს გაანებული სხვისი ქონება. აი ეს არის ალახა. ხო, აქანა მიცვალებულია. შენ საქმე არა გაქვს ამ ქალთან და ამ შვილებთან. კი, შემიძლია დავაფიცო მაგათ, თუ ნახენ თუ არა. მხოლოდ მეტი რა შემიძლიაო? დაუძახა რაბი სასამართლოში ამათ ყველას, ესეც არის, ესეც და რო სეფერ თორა გამოაბრძანეს და რაღაცა შეეწყარა დაინახა ამან ამ ქალის სახე, ამ ბავშვების სახე, რომ მართლა არ არიან ამ ამბავში. ტყუილად იფიცებენ, გამჩინის სახელზე ტყუილად ფიცი გამოაქვს მერიდან. ემლოიოდინეცე. ამ კაცმა ფული ჩაიბარა, ეს ფული არის, ჩეკი არის, ქლუმ, ენ ემლოიოდი არა სიპურაზე, არაფერი არ იციან ამის. ბნელა ამათვინ ეს საქმე. არ არის ეს ამბავი მათთვის ცნობილი. დავაფიცო კაცო ისრაელის შვილსაო გამჩინის სახელზე ტყუილადაო. ფიქრობს და იღა ჩემი კაცია, ძალიან ღმერთის მოსში კაცი იყო თვითონაც და რაბის ეუბნება, არა რაბიო ატყვი ამაცაო რო არ არიანო ამ საქმეშიო გახვეულიო და არ დააფიცო მაგინიო. არ დააფიცენ. არ დააფიცენ, განთავისუფლენ ქალი შვილები. ამასაც ეუბნებიან, გინდა დარჩი სასამართლოში დაჯექი თუ გინდა თორე იჯინახული ისწავლეო, მაგრამ ვერ გიშველითო. ხო რა ქნას ამ საწყარმა ერთი თვე არის ამ ქალაქში ტრიალობს ბუზივით. სახლში ვერ ბრუნდება, არ დამაბრალონ ქურდებაო. ხო ვის უთხრა მე ესეო? ფული ჩამობარე ხელა თანხა 300,000 ჯოტა ხელა თანხა უზარმაზარი რომ ეს ადამიან ცხოვრებას იცხოვრებდა ორ პაკალენიას ცხოვრობდა ბედნიერად. ჩამაბარეს და ჩავედი რაღაცა სტუმრად და მაინდამაინც იმ ღამეს მოკვდა ბალაბაით. და მი ამილე ხარ ეს? ხლა რო აია ფაქსი, რო აია ტელეფონი, რო აია მიშტარა, რო აია მაშინ აიო, დღეს ყველაფერია გაიგებენ წუთში ინტერნეტი, ინტერნეტი ყველაფერი ცნობილია. სად იყო ე ამბავი? რას და რა ფერ უნდა მივიდეს სახლშიო? სახლში ვერ ბრუნდება. ქალაქში ვერ ტრიალობს, ფული აღარ აქვს ჯიბეში. აღარაფერი აღარ აქვს. ხლა მივიდა გემილ ერთ ადგილზე აჭამენ ასვენ ერთ დღეს. მერე ალმანა ვაითომი მომრივლო საწყალ, მოდი ჩვენთან ჭამე სახლშიო, იყავი ჩვენთანაო, რა ქნათო? საწყალი რა ქნა საწყალმა? ბოლო-ბოლოს გამწარებული როცა არის რაბისთან მიდის ერთ დღეს და რაბის დაიტირა. დავკარგე ცხოვრებაო. ცოლ-შვილ ვერ ვბრუნდებიო. ჩემ ქალაქში ვეღარ ბრუნდები, შიშითაო ხალხმა არ მამკლასო. რაღაცა რა ვიცი რას იფიქრებენო ჩემზეო. ძალიან ცუდად მაქვს საქმე, რაბი გამოსავე რაღაცა მომეცი. შვილო ალახა არის ასეთიო. ერთი გზა არის მარტო. რომ ვინც ჩაიბარა ფული, უნდა დავაფიცოთ იმასაო. გინდაო? დაუძახი რომ მიცვალებულსაო და გავსამართლდეთ შენ და მაგო. რაო? დაუძახი მიცვალებულსაო, არა პრობლემაა. რაბი ეუბნება. ჩვენ კაცი ეუბნება რაბის ალმათა დაბე რაბი. მეთია ვოლეპო მიცვალებული აქნაო კიო შვილო. შენ მიხვალო, ჩემ ჯოხ გაგატანო, დაურაკვე სამჯერაო, სადაც არის მტვერზე, ქვაც არ იყო ჯერ დადებული, დაურაკვენე და თქვიო, რაბი გიბარებს ხვალ შუადღეს 2 საათზე სასამართლოში. და იქნება სასამართლოშიო. ასეც მოხდა. ჩვეო ძმაშუ ჩამოიარა, დიდი ამბავი არის. სამართალი გაიმართა, სამი რაბი დამჯარია მოსამართლედ. საწყალი საცოდავი თავის ადგილზე. რაბიმ გამოაცხადა 2 საათი მოედა 5 წუთი. შტაიმ ხამეშ და კოთ 2 და 5 წუთი და რაბიმ გამოაცხადა მიცვალებულიც აქ არის უკეო. ჩვენ არაფერი გვესმისო. არც არის აუცილებელი რომ მოისმინოთო. რა მეუბნება ამათ? ყველა გაკვირებას არის. შედა რო ცვილო. ლო იოდიმ იგია, ლო იოდიმ ლო იგია, მოვიდა, არ მოვიდა, აქანა არის თქვენი საქმე არც არის აუცილებელი რომ ბოლოს რა მეუბნება ამას? შენ რა გაქვს სათქმელიო, საჩივარი თქვიო და მოყვა ამან. პარასკევი იყო, შემოვედიო, ჩავაბარეთ ამ ხალ პატივცემული რაბი ხანანიასაო, ეს იყო სახელი რაც ერქვა. ჩაიბარა ეს ჩემი თანხაც, ჩაიბარა ჩეკი. ეკითხება რაბი, თქვენ ბატონო რიბი ხანანია? თქვენ რას ბრძანებთო? მიცვალებული ეკითხება. არ ისმის არაფერი. ხალხი ყველა იყურება ახლა, მე სპეციალური ფარგოდი აქვე ფარდა დადებული, რაბის ბრძანებით, კუთხე, სივრცე მიცემული და არ ხედავენ, არც არაფერ უყურებენ, ხმაურიც არ ისმის, ხმაც არ გამოდის. და რაბი ეუბნება ამათ, კიო. კიო, გავიგეო. ჯერ ვის ელაპარაკება? მიცვალებულმა მითხრა ყველაფერიო. რაბი რა ბრძანაო და? რა მიბრძანა? ამბობსო მიცვალებულიო. მაგ კაცი რო შემოვიდა ჩვენთან სახლშიო, ვსწავლობდიო ილხოთ შაბათ ტურ ორახაიმსაო. სეფერია ტურ ორახაიმ ილხოთ შაბათ. ამ დამ სიმანზე ვიყავიო, სიმან შირქა ვარ. 326 თამზე ვიყავიო. იქ ჩავდევიო შიგნით თორაშიო, იჩეკიცაო და მაგის მაღოთიცაო. ვერ მოვასწარიო შეტანაო სეიფშიო და დამრჩა შიგნითაო. იქანა არ იცოდეთო. ბრძანება გაეცა ჩქარა, წავიდეს ორი კაცი, მოიტანეს ესე, გაიხსნა მეგეცათ სიკეთე 326 თავზე შიგნით ჩალაგებული ჩეკიც, მაყოთიც, ქეთავნითამ ქეცალმამ. როგორ ჩაბარდა ეს? ამ ამბავმა სახელი გაიგდო მთელ არემარეში, მთელი გალიცია, გერმანია, ყველამ გაიგო ვინ იყო რაბი. გამჩე როცა ადამიანის გამოცხადება და გამოჩენა უნდა რა. იკურთავს გამჩენო შენი სახელი. იგებ, რას მიაღწევს ადამიანი, რომელიც თორაში არის სიმწყურვალით და გამჩენის სახელზე. თუ შენ ხარ თორაში მიკრული, შეაქოლ მიაბიდვარო, რასაც ბრძანებ შესრულდება. მაგ კი არა მარტო, რო წახვალ ამ ყოლმიდანაო 180 წლის შემდეგ ბორე ნეფაშოთ რაბოთ. ეს გადმოცემით რაბი ხახამ გაბრიელ დავარაშვილის სახელით, მას მე მიხამის ეს გამჩნევა. იოსე ბენ იოხანანი შეერუშალაიმი ბრძანებს. იქნეს ოჯახი შენი გახსნილად, გაფართოებულად ყველასთვის. ვეიუყანი ბენე ბეთეხა დაიყვნენ ღარიბები შვილები ოჯახის შენისა. შემოიყვანე ღარიბებიო. არ დაკეტო კარი, ღარიბი რომ მოგაკითხა შემოიყვანე ოჯახში. თახლო დელეთ. მეორე პირუში. ვეიუყანი ბენე ბეთეხა თუ გინდა ღარიბებად აქციე შენი ოჯახის წევრები, ესე იგი შენ ოჯახ დაუკელიო თაფოხოთამ ქემოყანიმ ვეძე თითელანიმ თოსიფლანიმ დაუმატე ღარიბებედი მიეციო. შენ პირად გასავლებში დაიკელი ეკონომია გააკეთეო და ღარიბებსაო ფართედ მიეციო. მიომერეძე აგაონა მეირი. რაბენუ მენახემა მეირი პაპირუშელო მაგენაბოთ ალფირიკავ დუკოტევეძე. იებეთხა პატუახ ლარევახა იყოს გახსნილი ღია ვეიუყანი ბენებეთეხა ლო აყანი ბახუც თითნაეგელე ქმოანი შენი შვილებს შენ ოჯახის შვილებს დაუკელი როგორც ღარიბ მოუტეხამენ ცოტასაო ცოტა მიეციო და გაუმრავლე მეტი გაჭირებულ ღარიბსაო გარეთაო. და თუ მოგადგებაო ღარიბი ქალიო. ცედაკას მოითხოვსო. ואל תרבה שיחה עם האישה. ნუ გაამრავლებ ლაპარაკსაო იმ ღარიბ ქალთანაო. ნო, მადლი მადლად გააკეთე. ავალ ართ ასეა ვერა. იმ ლაპარაკში ცოდოსიდენ იცოდე. აუ ხლა ლამა კი ბეიშტომრო ადამიან დღეს საერთოდ შენ ცოლზეც გითხრენ ძალიან ურთიერთობა ლოცარი ხა ქოლე და ბერ ყველაფრის ხმა არ არის საჭირო. ხალ არ აქვს ამდენი უნარი მოთმინების. მე საერთოდ ვეუბნები ჯამაცას ვეუბნები, ყველაფერი არ არის საჭირო. ზოგჯერ ბევრ რამე გადაგვილახია პირად ცხოვრებაში. რა მოგიხდა ლოცვაში ვიღაცასთან, ვიღაცამ რაღაცა სიტყვა გითხრა, მეზობელი აგიტყდა. ყველაფერი ქალმა არ უნდა იცოდეს. არ არის აუცილებელი. რაც არ არის ოჯახური ამბავთან დაკავშირებული, არ არის აუცილებელი ყველაფრის თქმა, ყველაფრის ტლიკინი. ენას მოყვება ენა. ლაშონ მოყვება ლაშონი. მერე ბორე მეორეა აეში. არაფერი უთხრას, არ წაიკიდოს, არ იმან, იმის ცოლ არ გაუბედოს. ქალი მაინც ქალი არის. ვერ თარბე სიხა, შენ ცოლზე გითხრენ, შენ ცოლთანაც ბევრი არ ილაპარაკო, სადღა დარჩა სხვის ცოლთან, სხვა ქალთან. ვეალ თარბე სიხა იმა იშან, ბეიშტო ამრუ, კალვა ხომერ, სადღა დარჩა? მე შეთხავერო. იმის აქიდან ისწავლეს ბრძანეს რაბებმა ყოველი გამამრავლებელი ლაპარაკისა თანა იმა ქალთანა ყიმა იშა გორემ რაღალეღაცო საბაბო სიავესა თანა ტანის მისისატვის დაბატლდება დილბრეთ ორისაგან დაბოლობისი რომ დაიმკვიდრებს გეინამსა. ესე ისეთი დრო დადგა, ქალები თხოველობენ შივიონ სხუიოთ. ფემინიზმი. ფემინიზმი, ა? არ დღეს. არ შენ ჩვენ თორაში ქალები არ აკლია შივიონ სხუიოთ. მე მეტ ქალებ რო აქ ქაბოდი თორაში, ხაბალალაზ. არ მინდა ახლა ისაც ამაზე ვილაპარაკოს, არ არის ახლა აქანა შიდურისთვის, იმიტომ მართლა მე ვლაპარაკობ ჩემ ჯამაათისთვის, რომელიც უმრავლესი არის მორწმუნე გამჩენი შვილი და ოჯახურად ჩამოყალიბებული ებრაელი შვილი, ისრაელის შვილი. არ აქვს ეჯუყები ტინში, როგორც აქაურები, რაღაცა. მაგრამ ქალი კაცს ვერ დაემსგავსება ბევრიც რო გინდოდეს. ჭაფით კაცი არ იმუშა. ქალს შეუძლია იმდენი, ეხლა უნდა ქალებ ჯარში ყოფნა. შედალოცვილო შეუძლია ამდენი რო აწიკოს ამ საწყალმა ბავშვებმა გოგოებმა და დაღათი. ქალ გამჩემა მისცა თავის რაღაცა ცხოვრებული ოჯახის შექმნის უნარი. და არ უნდა დაძაფო იმნა რაღაცებით, რომელიც არ შედის. ქალი არის, მაგრამ დაწერა ენიშა იოფი ოჯახისთვის, შვილების გაზრდისთვის, სილამაზე, ყველაფერ აქვს თავის ადგილი, მხოლოდ ლობად ვარ იმაელე. ამას შეიძლება ცოტა გაგება. მაგრამ ამიტომ წერია მაგას დავუკითხე სიტყვას, არ იმ აიშა, აიშა. აიშა არის გემატარია რო აიღო აიშა. კამაზე ოცე. შელოშმეოთ ეხადესრე. იშ გამქენ კამაი გემატრია? ანგარიში 311 ზუსტად. იშ ალეფი 1, იოდი 10, შინი 300, 311. აიშა ეი 5, ალეფი 1, შინი 300, ეი კიდე 5. გამოდის ერთ და იგივე. აიშა გემატრია შელ იშ. არ ბესიხა იმ აიშა. თუ გონია მისი თავი აიშა. ოთო მე ვარ ერთ და იგივე ქემო ოთა ათა ანუ ოთო რამა ოთო ლეველ ამ არის გაუფრთხილდი ზე იცოდე. იშაზე თო ავალ აიშა ზე ხოლმე უკან. თუ ქოლე ხადი შლომა კომ შელო. ყველა ადამიანმა უნდა იცოდეს მისი ადგილი. ყველა ადამიანმა. არ არსებობს ოშანა უნდა იცოდეს ვინ არ ოშანა. ნასი უნდა იცოდეს ნასი. მიშპატმა მიშპატი, პოლიციონმა პოლიციონერობა. გაიგე? ყველა თავის ადგილზე როცა არის, ჩამოყალიბებულია მშვიდობა. მაგრამ თუ არ იცნობენ იერარქიულად, ვინ არის უფროსი, ვინ არის უმცროსი, ვინ არის ბრძანებელი, წამყვანი და ვინ არის ამყოლი, დაიმხო ადგილი. მე, შენ და ეს ყველანი თუ ჩვენ ერთ და იგივე კაჭკას ვათრევთ, ყველა სხვა კუთხეზე მიყავს. ვერ დაინძრება ეგ კაჭკა. მეხონით ლოდა ზუզ. იმაიალე მეხონით, მაშინაც რომ ორი რული ამ მხარედანაც მატორია, იმ მხარედანაც მატორი. რა ფერი წავა იმაშენ ეს და გაზ მისცემს აქედან, მეორე მხარედან უალეხე. რა იქნება იქანა? ლუკაშოვს გამჩიმა. ლოზეზას, ლოზეზას, რო? უნდა იყოს ერთი წამყვანი. რული არის ერთი, წამყვანი არის ერთი,. ორფალი შენ ოთხი იყოს, არა პრობლემა, რვა იყოს, არა პრობლემა. მხოლოდ ყველა ადგილი ჭირდება თავის მეთაურე, თავის წამყვანი. ამიტომ ქოლმი შეიოთერმიდაი მარბე დებურინ იოთერმიდაი ზე ხოლიოთ ლოტოვ. ამიტომ აქანა ამ მიშნამ გვასწავლა ცედაკის ამბავი. ცედაკას კაცი რო გაიტანო, იცოდე რაფერ უნდა გაიტანო ეს ცედაკაო, როგორ უნდა მერიდო გაჭირებულსაო ღარიბსაო და ქალითო მოგაკითხავსო და ცედაკას მოითხოვსო, ესეც იცოდე როგორ უნდა ელაპარაკო. რაბი იოსე აგლილის დროშია ესე მომხდარი, ასეთი რაღაცა მოხდა. ხო, რაბი იოსე აგლილიზე მაქვს ესე წაკითხული თუ არ ვცდები რაბი იოსე აგლილიზე. მაგას ცოლი ყავდა. თუ მაგის დროში იყო მაგი, ასეთი რაღაცა მოხდა. წვიმა არ ჩამოსულა, ლოი არ ჩამინ, ბაცოვნეთის წელიწადი იყო. ძალიან ცუდი სიტუაცია. ნუ შამაიმ ლეხუშინ ბარზელ. მიწა ლოალეხემ, გამამშრალი პირუტყვი ადამიანი ყველა ყეფავდა, ყველა ყვიროდა, წყალთხოვილობდა. არ მინდა, ყველას გვაცილოს გამჩენა. რო დაგუბა მაინც არა, აქანაც იყო ბევრჯერ ბაცოვნეთები. მოკლედ, რაბიმ გამოაცხადა. გამოცხადდა რაღაცა ცოდობრალი ტრიალობსო ჯამაათშიო და ყველამ გაუთხილიდო ცოდოები არ მოხდესო და მოკლედ ცოტა კაცმათაო, ყველა თავის ოჯახსაო და ყველაფერი. მოდის ეუნებიან რაბის ეუნებიან ნახეთო ჩვენეო რა არის ჩვენთან ცოდო რა ხდებაო. რა არის ცოდო ეუნებიან ყველა ხო იცი, ყველა უფრთხილდება. ზოგი შაბათს ტეხველებ ეძებს, ზოგი ერთი ლოალეხემ დებარი მასული მშაუხლი შეკაცი რემასი ხო წერია თორაში პარაშატ შემინი. რა იჭმა რა არ იჭმა, ე რამდენი მოდურობა ხდება ძმაო. რამდენი რამე ხდება ამ ჭამიდან და სმიდან, ხალხმა იცის ესე. რას ჭამ და რაც სვამ, აგე არ ვიცი ახლა აი კოვიდი 19 რომელიც გამოვიდა, ატალეფიდან იყო ესე ღამურადან თუ რაღაცას აბრალიან ხო? ჩინეთში მოხდაო. მაგრამ მე არ ვიცი ახლა სიმართლე რა არის. მხოლოდ მე მაინც ვიხმარ ამას, მაგალითად იბრეთორისთვის. გაუფრთხილდით, ბავშვები რო გადიან, რა ჭამენ, რა სვამენ, სად ჭამენ, სად სვამენ, ყველგან რო შედიან. ყველა ღვინო დაილება კაცო. ზოგი ნესეხის ღვინოა რო ალეხ საქართველოში ჩადიხართ, აგე გაიხსნა გზები იხსნება, გზები ღმერთის წყალობით. ზოგიერთი რო ჩადიხართ, არ გეწყინოთ რომ ვლაპარაკო, როგორც ჩემი დები და ჩემი ძმები და მე გული გეუბნებით, გულის სისხლით ვღელავ და ვამბობ ამას რამოდენჯერ უკვე. ჭამთ იქანა ზოგჯერ ჩემი თვალით ნახულ ვლაპარაკობ. კაი ბედნიერი ებრაელი კაშერი ისრაელის შვილები, გინდათ თბილისელები, ქუთაისლები, ცხაკაიელები, კულაშლები, რომლებიც თავის ლაჩაკით ქუდებით იარებოდნენ. არასოდეს ქუდი არ მოусნია თავიდან. საქართველოშიც ქუდები ჩადიან. ხედავ ჩემი თვალით, აგერ ყველ ჭამენ. აგერ ხაჭაპური ყიდულობენ. რაფერ ჭამ შენ მოთაყოლების ხაჭაპური, რა იცი შენ ვინ გააკეთა ეს, რაფერი გააკეთა ეს ხაჭაპური? მითხარი ბოდიში. რაფერი ჭამ მაგას? ჩამოსხulis რო არის? ჩურჩხელა. გეჭმევა კაცო შენ ეს. ღვინით კეთდება ხო? ღვინო ხო ნესეხი არის, არ შეიძლება. შენ ღვინო გელევა კაცო. იქანა რაფერს სვამ? გამაგებინეთ რა ხდება? ყველაფერი ვკარგავთ? დავკარგეთ ყველაფერი. რაფერ არის? სალოცავებში გამჩემა გვადროს ჩვენი შვილმავლის ბედნიერება. ბარ მიცვა ქორწილი, კამბეტები იყრება. რამდენი ტარეფა კამბეტები მოაქვე ლოალეხი. გამაგებინეთ რამხელა ცოდობრალი ტრიალობს. კამბეტების სტრონით შედალოცვილო კამბეტი მაინც ლოცვაში. ჯამაათ ურიგებ ამ კამბეტებ და იმას ტარეფა მოგა კაცო. ის არ შეგიძლია ელიტი რაღაცა რო იყიდო, ქაშერი რაღაცა შემოიტანო? ვერ ვიგებ, პროსტო არ შემდის თავში. როგორ შეიძლება ესეთი რაღაცეები? კენტრიგებ აკეთებთ და შაბათი უნდა ტეხოთ? ლოცვებში. ლოცვაში, სალოცავში, რომელიც სალოცა იტენება მაშინებით შაბათს. როგორ შეიძლება ესეთი რაღაცა? ამნაირ რაღაცებზე ვღელავ. სული ვერ მithმეს, რო არ ვთქვა არ შემიძლია. რაბებო, თალმიდ ხახმებო, ხაზნებო, ჯამაათის დამრიგებლებო. ვინც არის გაბეები ადგილზე, კუთხეში, ყველას თავის სალოცავში. გამოცხადეს, გამოიკრას ემახნი სიმბო ტრეფოთ, რომ ახნი სიმპო ბავშვები ჭამენ ნებელა ტერეფას. გავიდნენ ჭამენ. ფესახი არ იყო გასული, უკვე დააფრინდნენ თელ-ავივ. მოთა ყველა ამბების გამომცხვარებ. როდის გამოაცხენ გამჩემა იცის? ამდენ არ უკვირდებით კაცო, ბავშვები რა სწავლით ამას? მერე გაგიკვირდება იმ ბავშვმა თუ ჭამა ის ცუდი რა დაიბადება მის აზრში. გატარეფებული აზრია, განებელებული აზრია, რო ალექე. რაფერ მოხდა გუშინ? 12 წლის ბავშვმა კაცი მოკლა. გამაგებინეთ, ეს ნორმალურია? ვიღაცა ომლესიო, უპატრონო. ლამა ეკითხებიან ამ ბიჭ, ამ ბავშვ. ბიშვილა კეფ. კაი პისვინაო, კაი პისვინაო, იკე იპე. ქახა, ბრისიბა, ბალი. მიეფოზება რო? მიეფოზება? 80 ლადად გიდათ რო იცოდეთ? ჭამას მიდან. ევენეს რა წერავს? ნუ ჭამთ, ვენიტმეთემბამ. წერავს ევენეზრა მაგარ სიტყვა წერავს. იცოდესო ადამიანო, კიტევანე ჰალ ბა ბებეტენა ოხელ. ის ბუნება შეჭმულის ითვისება ჭამელის პირში დატანში. თუ ის იყო ახზარი, გამათა ოფეხლიოთ ახზარი. რატო დაგვავალავ თორე ამაო, მარტო ეს ჭამეთ და ეს ჭამეთო, რატო? რაც არის დავალებული თორე და რო გვეჭმევა, ყველა არის რახმანი, შემბრალე, ბალახის მჭამელი. არც ერთი არ არის ხორცის მჭამელი. დაუგვირდით კარგად. ლამა კემ რახმანინ ვატევა შელაე მოვერელე ხა. ავალ ახზარი ლო. ხა ბაღარა თუ ჭამა, აჭამა დედამა, მამამ, ტარეფები, მითხარით ახლა მე შენე. რა დაიბადება მაგიდან? ამიტომ მოდის ყველანაირი უბედურობა. ცოტა ბრალი გადით ნახეთო რა მი გამოაცხადა რა მიოსე აგნილი. სადმე თუ რამე ცოდო ტრიალობსო. მოდი ზოგიერთი აი ჩვენ ვნახეთ აგე რაღაცა ცოდო შემჩიდეს რაღაცას. რა იყო რა ცოდო? ანახა ბრძანებს კაცმაო თუ ცოლსაო გეტინიცაო ლოია გურყიმა ბიოთო მავოი. ალახა. კი მაგრამ ასეთ კიდევ 27 27 27 და გადაწყვეტილი არ არის შულხან არუშში. არის არ აქვს უფლება ერთ და იგივე შხუნაში რომ იცხოვრონ. ლამა კი გრუშათო ვენი ბოგასბა რიგილი მზელაზე რომ არ მოხდეს მერე შემდეგში რომ მაინც ურთიერთობა შეიქმნან. არა როგორც ზოგიერთები სპეციალურად უშვებენ ცოლებ. ხო, გეტით და ფული რო აიღონ მიტოახლეობიდან ატყვილებენ სახელმწიფოს მისდან და მერე ვიღაცა ქათამი ნახეს, რომელმაც ჩუმა დააქორწილა. ვაი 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 ვაი. რამდენი ცოდობრალი ტრიალობს ამ ქვეყანაზე. ან უქეთუბოდ ცხოვრობენ მერე. ქამად ვარ იმკორი, ქამად ვარ იმკორი. მოდიან რაბის ეუნებიან. კაცმაო, ცოლსაო, გუშინაო, ჩვენდაძე გეტინიცაო და აგერაო დღესაო. ჩამოიარაო ამ ქანო და ჩვენი თვალი ნახეთო კაცო, ამ კაცმა მაღოტი მიცა, მაღოტიო. აიღო ის რა ცვია ამ ქარსაო, პიჯაკი თუ რაღაცა და ჩაუდო ფულიო შეგიდაო. ჩვენ თვალი ნახეთ. ესა ცოდობრალი მაგარი ცოდობრალია. მოდი დავი დაუძახ ამ კაცს. რა არისო, რა გავიგე შენზეო ასეთი ამბავი, უშინაო ჩვენ სასამართლოში არ იყავ ჩვენთანაო გეტი ხომ იცი ცოლსაო და კი კი რაბიო ყველაფერი მართალი არის. მერე რა ხდება გამაგებინეო, მე შენ მაგალთან ურთიერთობა გაკიდეო. რაბიო ჩემი ცოლი არის თუ არა, ოთხი შვილი მყავს მაგიდანაო. ხო ასე არის? კიო. გავიგეო რომ ჩემ ცოლ-შვილი გარეთ არიან დაყრილიო, საჭმელის ფული არ აქვეო. შიმშილის დღეები არისო, ფულიც არ აქვე რო ჭამონო, რო იყიდო რაღაცა კიდე ვისაც ფული შემორჩაო, რაღაცას ყიდულობსო და ამ საწყებს სული ხვდებათო შიმშილითაო. კარაკარათ იარება ცედაკას თხოვილობსო. მე ცედაკა მივეციო. რადგანაც ჩემი ცოლი იყო, ცედაკა არ მიმეცემაო. არ უნდა შევიბრალო ადამიანიო, რომელ თურაში გიწერიათ მაგიო. რა მიმუთხრა 100%-იანი ხარ შვილო. ერთი თხონა მაქვს შენთანაო, რაო. მოდიო, ლოცვაში ეხლაო, სალოცავშიო. ხაზანი შენ უნდა იყო. თებაზე რო დადგები და რო ილოცამო, მე გთხოვ შეაძახე გამჩესაო. ეს სიტყვებიო. მე ჩემი გაშვებული ცოლი, რომელიც არ მიყვარდა,. და მიზეზით გავუშვი, მან ჩემი ბრალე როცა შიოდა. შენი შვილები როცა გაჭირებაში არიან და მშიერები ყრიან, შენ არ უნდა შეიბრალო? ათქმევინა ეს სიტყვები, ესე მიდრაშ ნამხუმაში მაქვს ნახული, თუ არ ვცდები რაბი იოსი აგრილის ამბავზე არის დაკავშირებული. ეს ამან დაიძახა ამ კაცმა და იმ წუთშივე წერია, ნიფტეხუ არუბოთ შამაიმ. სასწაული მოხდა წვიმა დაიწყო, სასწაული წვიმა. ესე იგი, ადამიანო, ზოგჯერ ერთ რამეს ვსწავლობთ აქედან. ზოგჯერ რაც ცოდოთ ჩანს, ცოდოთ, ისიც ცოდო არა, ზოგჯერ მადლი არის. ზოგჯერ რაც რომ მადლი ჩანს, ის ცოდო არის. რა თქვი წაღანა, ვე ალ თარბე სიხაყი მაიშა. ზოგიერთი ცედაკას აკეთებს, ცედაკას. ცედაკას თუ აკეთებ, ყველასთვინ გააკეთე ცედაკა. მაინდამაინც იმას აძლევ, ვისაც საქმე გინდა რომ დაიკავო იმასთან. კარაპოეძე. შამათი გამასი პურიმ. მოვისმინეთ. არ მინდა, მე არ ვეხევი არავის, მაგრამ ჩვენს დააბრუნოს გამჩენმა ყველა. თუ ცედაკის გამცემი ხარ, პატივისცემულო ბატონო. რა განსხვავება არის კაცია თუ ქალია, მოხუცებულია თუ ახალგაზრდაა. რო ირჩევთ, ვის მივცეთ? აი, ამას მიეცი, დაურიგეთ. რატო? რატომ? ზოგჯერ მადლ აკეთებ, გათქვეფილი ხარ ცოდო ბრალში იცოდე. შენი გული არაქაშრად ფიქრობს. ზოგჯერ ნაობაროთ. ცოდო ჩანს და ამხელა მადლი ყოფილა თურმე. დაუგირდი? ამხელა მადლი გააკეთა ამ კაცმა. მაგის გამო მთელი საისრაელო გადარჩა, წვიმა ჩამოვიდა, ამხელა ამბავი. ბენე-ბერაკში მოხდა, ბენე-ბერაკში. ნამდვილი ამბავია. მე ახალგაზრდა ვიქნებოდი 17-18 წლის ბიჭი ვიქნებოდი მაშინ. როცა ეს ამბავი ხდება, ერთმა კაცმა, რომელიც ასე იარებოდა ლოცვებში, ცედაკას თხოვილობდა მაყოთ დახმარებას, ნუ დააქორწილა შვილი. გადაიხადა ყურმარილი ულამე ვახშარში. ვახშარის ულამე, ვინც არ იცით თქვენ, რა, ქართველები ვიცნობთ, ვიცი ბევრ ულამე, მაგრამ ვახშარ არ იცნობთ. ბენე-ბერაკში არის ასუსაიტის, რო ვთქვათ, კაი, ბედნიერი მანა იქანა, კაი მანა. თუ ვინც აკეთებს იქანა, რა რა აკეთებს, შეძლებული ხალხი. $100 კაი მანა ჯდება. ბედნიერი მანა, მე ვიცი. იქანა აკეთეს შაპირამ იქანა გააკეთა ამათ ბარ მიცვები, დიდი ხალხი ვინც არის კაცო. ხლა 200-იანიც არის, 200 შეკელი, 150 შეკელიანებიც არის, მაგრამ მე ვლაპარაკობ ახლა ასაც მე ვლაპარაკობ, კაი მანა, კაი ბედნიერი, $100-იანებიც, რომელიც ბენე-ბერაკისთვის მაგარი არის. შედალოცვი რომ $300 ღებულობს აბრეხ ქოლელის საწყალი. და $100 რო გადაიხადოს მანაში, გადაიხადა ახლა ამან კაცი რომელიც ცედაკა თხოვილობს დღე და ღამე, მთელი ბენე-ბერაკი გაატყავა ლოცვები, თალმუდ-თორები ეშივე ცედაკა, ცედაკა. სასაფლაო ლოცვა არ დაუტევი არაფერი და შვილის ქორწილი გადაიხადა $100-იანებად, ჩემო ბატონიშვილო. რა ამბავი წავიდა ახლა ბენე-ბერაკში? მახსოვს არ დამავიწყებ, 17 წლის ვარ მაშინ მე. მთელი ბენე-ბერაკი ამღერდა. მასზე განაფ, განაფ, ლოკე ცედაკა, ოსე ირუი, მომხერა პორმარელები ხდის ხალხის ნაქურდალზე, აბა ბენე-ბერაკში თორიანი ხალხი სადაც არის, გადაიწყო ლაპარაკი ძმაო. ორი დღე გავიდა. მაშინ იყო მარტო ერთი გაზეთი ამოდია. არ იყო სხვა გაზეთი. ე პერიოდი. 17 წლის ვარ მაშინ. ნაკლები ცოტა. ა? გამოცხადა მთლიანი გვერდი. იტო ამოდიაში მთლიანი გვერდი. ულამე ვაქშარო და რა წერავს ულამი? არენულეოდია. ვაცხადებთ აგერ საჯაროდ სახალხოდ ვაცხადებთ ყველა იცოდეს. שהאירוע שהתקיים אצלנו בתאריך זה וזה, של משפחת זה וזה. ეს და ეს ირუა რო იყო ჩვენთან, ის ქორწილი ამ და ამ ოჯახის თავიდან ბოლომდე ჩვენი ოჯახის ხარჯით გაკეთდა. ვაქშარის. რატომ? მისმა ბაბუამ პირველი ომის დროს გადაურჩენია გერმანიაში ჩვენი ბაბუა. აქედან შერჩა ჩვენი ოჯახი სიცოცხლეს. ანდეზა გვაქვს დატოვებული, როცა ამ ოჯახს რამე შეხვდებათ, ვეხმარეთ ამოვდეგით გვერდში. ჩვენი წინაპრების დავალება შევასრულეთ და ჩვენ გადავუხადეთ თავიდან ბოლომდე ყველაფერი, კაპეიკი არ დამჯდარა. ესე იგი ლო მუზიკა, ლო მუზიკა, ლო ოხელ, ლო მელცარიმ, თავიდან ბოლომდე. ახლა მითხარი მე შენე. ორი დღის წინე ოჯახად ამოყარენ საწყალი. საწყალი ხა დანქანა, რა დღეს ჩავარდებოდნენ ბიჭო. სადაც მიდიოდნენ მასანდობის მაგერა და განა ბეშირ განა, რასაც ყოფდნენ, რო ალეხებ, რო ალეხებ, რო ალეხებ. ორი დღის შემდეგ, მე ბიჭო, დაუბრუნდა საწყალ ფერი სახეზე. ესე რამდენად უნდა იყო ადამიანი ყველას გამსამართლებელი სიკეთესკენ. აი ეს გვასწავლა კიდე ჩვენმა თორამ. იეუშუა ბენ პერახია დანით ჰაია არბელი მიღენ მათგან. იეუშუა ბენ პერახია ბრძანებს ყასე ლეხა რავ დაიყენე შენთვის ერთი რაბი. ხუთხახამ რო ეკითხები როდის არის მამაჩემი იარცაითიო, შედალო ერთი რაბი ყავდეს. ერთი დამრიგებელი, ერთი ალახის გადამწყვეტი. შეკითხე ხუთი აზრი მიიღე. პესახში არ შეიძლება, ესე იგი ამ ნისანში, ნისანის თვეში რაბი იაკობმა ბრძანა არ შეიძლება, ხახამ პეტრემ ბრძანა კი შეიძლება, იმამ ბრძანა ამნაირად, დაიბრაღა. ასე ლეხა რავ, ყავდეს ერთი რაბი, რომელიც გიწყვიდავს, გეუნება, გარიგებს, გასწავლის. უკნე ლეხა ჰავერ. ამ ხარაგი შეიყიდე. რო არ ყავდეს ფულიც რო დახარჯო, კაი ამ ხანაგი შეიყიდე იცოდე. ღირს რო ჩაყარვა კაი ხანაგში. რა იყავი გამსამართლებელი ყველა ადამიანის თანანებითა რომ მადლითა ლექავ სხუთ. ალთა დუნადამ ლექავ ხოვა. პაპადან მაქვს მოსმენილი შვილო. რაც არ გინახია. აუგვირდი ყურით გაქვს მოსმენილი? რატო არიო ეს ოთხი თითი ასეო? ბენა აინ ლებენა ოზერ პაპა სიტყვები მამაჩემის. რა? ომერ ლეხა იმ ლო რაითა ენ ლოშამათა. ასე მეხიცა დადევი შუაში რაღაცა ღობე ლოშამათი ლო იოდეა. თვალითაც რო ნახოთ ახუჯე თვალი ზოგჯერ სურათსაც რო ხედავ ნააბაროთია იცოდე ბიდუკა ფუხ. რა ვთქვი წაღანა. გამოცხადდა ქორწილი, გამოჩნდა ცადიკი ყოფილი კაცი. თავიდანვე საწყალი დაამხენ ოჯახად. ნითაია არბელი რას გასწავლის? არ გვიშახენ რაყ. გაშორდი იმის ავსა მეზობელისაგან. ავი მეზობელი ბლოკში უბედურია, ერთ კორპუსში თუ ცხოვრობ შენთან. ცუდია შენთვინ იცოდე. ჩამოხვალ დილაზე ლო ალეხე დამჟაებული სახით გიყურებს. მეუბნება ბოგერდო არ ვინა. მამდენ ბოგერდო ჯობია არაფერი გეთქვა. არ ვინა ლო ალეხე. მერე კაი ხასიათზე არ უნდა იყო ამ მდგარი კაი ნალოცი დოლათიანი სამი ფილმი დადებული იმ დღეს. რო გახვალ და მე სახეს რო ნახამ, დამსგავსებული ხარ დამჟაებული გიტრ შენეც უკვე. დამთავრებული ყავ ხარ განჩენ. უკვე ნიგვარა ალახა ტაყა მაქო. კაი სიტყვას რა ჯობია. კაი სიტყვას რა ჯობია. ნაპოლეონ ბონაპარტეს სიტყვებია 1812 წელში სენტ-ელენაში როცა გადაასახლენ ნაპოლეონი, რო ჩამოვიდა სენტ-ელენაში, ხელები გაშალა და ასე ორი ხელი და ასე დაიძახა. მე ვარო ის განთქმული ნაპოლეონ ბონაპარტეო. მაგრამო გეუნებით აგერაო. 10 დღე არ მინახიაო სიტკბო სიამე სიცოცხლეშიო. რა იყო ჩემთვის კაი დღეო? კაცი კაი სიტყვას რომ ამასმენდა ყურშიო. სულ ბიკორეთი, ბიკორეთი. რაც არ უნდა გამარჯვებული ყოფილიყავი, ასე ჯობდა გეგეკეთებინა, შედალოცვი რო. რა ჯობდა ვიცი. კაი გავაკეთე, მაინც მოვიგეთ ხომ? თქვი მადლობა. არა. კმაყოფილი არ არიან არასოდეს. რაც არ უნდა გააკეთო, ა? კოვიდი მოსპო ამ კაცმა. ნეთანიაჰუმ. მაინც კმაყოფილი არ არიან, ძმაო, ვერ გავიგე. ვერ ვიგებ ამ ხალხისას ვერ ვიგებ. მსოფლიო იხოცება, ამოითუთქა. ლო ალეხემ დაბმავდა ქვეყანა, იამბავი ხდება და შუქი გაგიჩინა გამჩენ მანქანა ისრაელში ერთი კუნძული მშვიდობის, სადაც მთლიანად გადაფარებულია გამჩენის კარტა და ხედავ? ქლუმ, მაინც ხალხი თავის ჭკუაზე არის. ამიტომ არ ხეკ მიშახენ რა, ამ მეზობელ გაუშორდი იცოდეო. არც კორპუსში კარგია, არც სალოცავში კარგია და არც სასაფლაოში მოგასვენებს უბედური მეზობელი. ხო იცოდე. დანუ დავამხანაგდები რაშახ და არასოდეს იმედი არ დაიწმინდო ცუდ ამბავიდან. იცოდე,. ცუდი ყოველთვინ მოსალოდნელია და ილოცე გამჩნევ ყოველთვინ, რომ არ შეხვდეს არაფერი ცუდი. ესე იგი დაასტარი ლოცვა, სანამ რამე მოხდებოდეს. იმიტომ რომ თუ მოხდა, ზოგჯერ არაფერი გიშველის. დაასტარი, გამჩნევთ ხოლმე ყოველთვინ. აი ნეტარ ძიმე ადამიანებ, მთელი იმები რო გიკავიათ ხელებში. რო შეგიხლო. შეიძლება იმ წუთში არ გჭირდებოდეს. რა იცი შენ შვილ-მამალ, შენ ოჯახ, სად გამოადგება შემდეგში. ამიტომ ვამბობ, პირკე აბოთი ბევრ რამეს გვასწავლის ჩვენ და მოდი ვთხოვოთ გამჩნევ ღმერთს, რომ ყოფილიყოს მართლა ქოლ ისრაელ ეშთაიმ ხელე ლეოლამ აბა. ჩვენ კიდევ ვეფაროთ მშვიდობის გარდა. ვერ ვასწრებთ რა, ორი მიშნა რამდენი? ოთხი მიშნა მოვასწარით, ვერ ვასწრებთ. ამას ჭირდება მართლა გეუბნებით აგერ, დღე და დღე ჭირდება, თუ მართლა გვინდა რომ რაღაცა ჩაიწეროს და ხალხ დარჩეს, მთელი კვირის განმავლობაში უნდა იყოს საათი, რომ ჩვენ მთელი კვირე შევამსწროთ მთელი პერეკები. ხო და ექნება ქართულ ჯამაათს, ჩვენ ჯამაათებს მთლიანი ფერეკი დარაშით, თარგმანით, თავის გაპირო სადღა დარჩა რამე. დღეს ვერ მოვასწარი, პარაშატ შმინიც ვერ მოვასწარი. ცოტა ვილაპარაკე ნებელო ტელეფონით რაღაცა, მაგრამ სად არის? ვერ მოვასწარით ვერაფერი და გამჩნევთ ხომ რომ გამჩნევმა მოგვცეს იმის საშუალება ამენ ქენირაცო რომ დაბრუნებულიყოთ გამჩენისკენ და მართლაც ვეყამეხ კულ ამ ცადიკ იმლე ყოლამირ შუარეც ვეხენი ეირაცონ ვენომარ ამენ..